ყველაზე რთული ამ კვირაში მაინც სამშაბათია, როცა ორშაბათად თენდება საკმაოდ გრძელი უქმეების შემდეგ დილამშვიდობის საქართველოს. Აი გამარჯვება ამ ქვეყნის მაცხოვრებლებს იხაროს და იბედნიეროს თქვენმა ოჯახებმა, მრავალს დაესწარით, ვიდრე ჩვენ აღდგომის დღესასწაულებს და საკმაოდ გრძელ უქმეებსაც აღნიშნავდით. 9 აპრილს, ანუ პირველ სამუშაო დღეს შეერთებული შტატების მიერ დაწესებული სანქციებიდან პირველივე სამუშაო დღეს, როგორც აღნიშნე, ზედმიწევნით მძიმე დაისახა ეს ყველაფერი რუსეთის ეკონომიკაზე. რუსეთის ფასიანი ქაღალდების ბაზრის კაპიტალიზაცია ერთ დღეში არის შემცირებული 36 ტრილიონი რუბლით, ეს დოლარში არის დაახლოებით 625 მილიარდი დოლარი. რუსეთის ბიზნეს ელიტის წარმომადგენლებმა კი ერთ დღეში დაახლოებით 12 მილიარდი დოლარი იზარალეს. ამაზე დღეს კიდევ ბევრს ვისაუბრებთ. მანამდე კი 2018 წლის 1 იანვრიდან დღემდე საქართველოში 19464 ავტოსატრანსპორტო საშუალებიდან პირველ ჯერზე პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 14280-მა გაიარა. და მინდა გითხრათ, რომ 5050-მა ქალბატონებო და ბატონებო, ან დაახლოებით 25%-მა მოთხოვნები ვერ დააკმაყოფილა. და შესაბამისად ტექ დათვალიერებაც ვერ გაიარეს, ხოლო 134-ს კი საერთოდ გზაზე გადაადგილებაც კი აეგზალა. მაშ როგორც უკვე გითხარით, ჯამში შემოწმებულია 19000 ავტომობილზე მეტი, საიდანაც 4359 ავტოსატრანსპორტო საშუალება იურიდიული პირების მფლობელობაშია. ტექნიკური ინსპექტირება ჯერ ყველა ავტომობილს და შესაბამისად მის მფლობელს არ ეხება. 2018 წლის 1 იანვრიდან პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება სამგზავრო ანუ 8 ადგილის ზემოთ 3.5 ტონაზე მეტი წონადობის სატვირთო ავტომობილებს შეეხო. 2018 წლის 1 ივლისიდან კი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება იურიდიული პირებისა და სახელმწიფო უწყებების საკუთრებაში არსებულ ავტომობილებს. 2018 წლის 1 ოქტომბრიდან კი უკვე დიდი მოცულობის ძრავების მქონე ავტომობილებს, კონკრეტულად 3 და 0-იანი ძრავით, კიდევ უფრო დიდი სიმძლავრის ავტომობილებს შეეხებათ. ჯამში რისთვისაც მზაობა უნდა გქონდეს ყველას და იმედია ამას კვლავ კიდევ არ გადაიტანენ დროში და არ გადაიტანენ, ასე ვთქვათ, არ გადაწევენ კიდევ დამატებით რაღაცა გაუგებარი შეღავათებისთვის. 2019 წლის 1 იანვრიდან ინსპექტირება საქართველოს დანარჩენი ავტოპარკიც გაივლის, ანუ ფაქტობრივად საქართველოს მთელი დანარჩენი ავტოპარკი და იმედია გახსოვთ, რომ პრინციპი არის, რის მიხედვითაც აითვლება თქვენი ავტომობილებისათვის ტექნიკური გავლის ვალდებულება. ეტაპობრივად ამას ყველაფერს ვადებში ჩვენ შეგახსენებთ ხოლმე, ხოლო თუ თქვენი ავტომობილის საქართველოში რეგისტრაცია ივნისის თვეში მოხდა, ანუ გამბაჟება, შესაბამისად თქვენს მცირეძრავიან ავტომობილს ტექდათვალიერება მხოლოდ 2019 წლის ივნისში მოუწევს, ასე რომ მაინც დაიკავეთ თადარიგი ავტომფლობელებმა და სანამ შემოწმება მოუწევს, მოიყვანეთ წესრიგში პრობლემების ნაკლები შეგექნებათ და ჯანმრთელობასაც ნაკლები საფრთხე დაემუქრება. როგორც მოგახსენეთ, 25%-მა აქამდე გავლილი ავტომობილებისა ტექდათვალიერების პირობები ვერ დააკმაყოფილეს. ავტომობილების უმრავლესობა საქართველოს საზღვაო კარიბჭიდან აღწევს სამშობლოს მაგისტრალებამდე. ეს საზღვაო კარიბჭე ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი კი კარგად მოგეხსენებათ ფოთში მდებარეობს. აქ კი ანუ ფოთში ნამდვილად არ სრულდება პრობლემები და გონებ უფრო ღრმავდება კიდეც. ჯერ კიდევ 3 კვირის წინ ჩვენს მიერ დაწყებული ისტორიები მინდა კვლავ გავაგრძელო ფოთზე, სადაც როგორც ჩანს ვალდებულებების დასაფინანსებლად თანხა არ ყოფნით, რაც ეყოფათ და ფინანსთა სამინისტროსგან იღებენ სესს. BMG-ს ფინანსთა სამინისტროში უთხრეს, რომ 3 მილიონი ლარი ფოთის მუნიციპალიტეტმა მთავრობას ჯერ კიდევ თებერვალში სთხოვა და 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონის მიხედვით გათანაბრებული ტრანსფერით ეს 1,118,800 ლარია გათვალისწინებული, თუმცა მუნიციპალიტეტის მიერ მიმდინარე წლის პირველი კვარტლის რესურსი საკმარისი არ აღმოჩნდა ვალდებულებების დასაფინანსებლად და სამინისტროში განმარტავენ, რომ 2018 წლის ბიუჯეტით გათვალისწინებული ღონისძიებების შეუფერხებელი დაფინანსების მიზნით ფოთს 2,5 მილიონი ლარის უპროცენტო სესხი გამოეყო. მუნიციპალიტეტს სესხის სარგებლობის ვადა მიმდინარე წლის 1 აგვისტომდე განესაზღვრა. ჩვენ არ ვიცით ზუსტად რატომ არ ეყო ფოთს თანხა ვალდებულებებზე, რატომ დასჭირდა სესხის აღება ან რა ფორმით გეგმავენ მის დაფარვას.
ამ კითხვებზე პასუხს ველით ფოთის მერისგან, გოჩა კურდღელიასგან, რომელიც იმედია ამ აღდგომებს რომ გადავივლით ყველანი, თავადაც მზად იქნება კითხვებზე პასუხის გასაცემად და ეს გარდულად უახლოეს დღეებში მოხდება. კითხვები კი ბევრი დაგროვდა ამ სესხის გარდა. სანამ ჩვენ აღდგომას ვზეიმობდით, რუსეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრომ განცხადება გაავრცელა, რომელშიც წერია, რომ დღეიდან რუსეთი საკუთარ ბაზარზე ოკუპირებულ აფხაზეთში წარმოებულ პროდუქციას აბრუნებს. აფხაზეთის ხელისუფლებამ ადგილზე დროულად მოახდინა რაზმების მობილიზაცია, დაიწყეს შეგროვება, ქიმიური დამუშავება, ჩაატარეს მოსახლეობასთან დიდი სამუშაოები, შეგროვებულია და შესაბამისად განადგურებულია 10.5 მილიონი ფაროსანა, რამაც ყანებში და პლანტაციებზე მისი გავრცელება შეაჩერა. ყველაფერი გავიგე და ბარაქალა ჩვენს აფხაზებს, მაგრამ აი ეს 10.5 მილიონი ფაროსანა როგორ დაითვალეს ამ რუსებმა, აი ამის ფაროსანა გამხადა და მეტი არაფერი მინდა. რუსებს ძალიან უყვართ და ის უფრო მახარებს, რომ ამ ტრადიციული ბაზრების გარდა უკვე სოფლიოშიც გაითქვა სახელი ქართულმა ღვინომ, ნელ-ნელა ეპარება, მაგრამ წინ მივიწევთ და იდეაში ცდილობს აქტიურად დაიმკვიდროს ადგილი. ღვინის ეროვნულმა სააგენტომ იანვარ-მარტში საქართველოსთან სოფლიოს 53 ქვეყანაში გატანილი ღვინოს ოდენობა დათვალა და მეც თამამად შემიძლია გითხრათ, რომ 3 თვეში 17.700.000 ბოთლის ექსპორტია განხორციელებული. იმასაც გეტყვით, რომ ეს 24%-ით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე და სტატისტიკა, რომელიც ღვინის ეროვნულმა სააგენტომ გამოაქვეყნა, კიდევ ბევრ საინტერესო რიცხვს გვაცნობს და სანამ ანა ლაპიაშვილი შემომეხიდება დანარჩენზე, მე მხოლოდ იმას გეტყვით, რომ ჯამში წელს იანვრიდან მარტის თვის ჩათვლით სულ ექსპორტირებულია 40 მილიონ 470.000-მდე დოლარის ღირებულების ღვინო. ეს არის ჩვენი შემოსავალი. აქაც ზრდა გვაქვს და წინა წელთან შედარებით ეს ზრდა არის 26%, აი დანარჩენზე კი როგორც გვირდებით, უკვე ანა ლაპიაშვილი გვერდება, ის გვეტყვის უფრო ზუსტად, რომელ ქვეყანაში მიირთმევენ ყველაზე მეტ ქართულ ღვინოს და სად არის განსაკუთრებული მოთხოვნა. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. დღესასწაულები და სამშაბათი. ასევე მიულოცავ ჩვენს მაყურებლებსაც, რა თქმა უნდა და ბედნიერ დღეებს უსურვებ, იმედია საქმიან რეჟიმში ბრუნდებით ეტაპობრივად ყველანი ერთად. საქართველოში ჯერ ისევ ყველაზე მეც ვამენ, გიორგი, დარწმუნებული ვარ ქართულ ღვინოს აღდგომის დღესასწაულებზე დალეული ჯერ არ დაუთვლიათ, მაგრამ 2018 წლის 3 თვის მონაცემებით და ექსპორტირებული ღვინის მოცულობებით თუ ვიმსჯელებთ, პირველ ხუთეულში რუსეთი შედის 11 მილიონ ნახევარი ამ შემთხვევაში ლიტრი ღვინით, უკრაინა 1.771.928 ბოთლით, ჩინეთი ასევე 1.117.000, ყაზახეთი შემდეგი არის ამ ჩამონათვალში და პოლონეთი 740.922 ბოთლით, ესეც ექსპორტის დათვლებით. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ პირველ ადგილას რუსეთსა და მეორე ადგილზე მყოფ უკრაინას შორის სხვაობა თითქმის 10 მილიონია, ეს ძალიან ბევრია. აი ეს ძალიან კარგად ჩანს ჩვენს გრაფიკაზე. რუსეთის ბაზრის წილი არის საკმაოდ დიდი, მიუხედავად იმისა, რომ საექსპორტო ქვეყნების ჩამონათვალი ჯამში 43-ს უდრის. ამავე დროს აი ამ 3 თვეში სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი ეს ძალიან მნიშვნელოვანი 134 ქვეყანამ კომპანიამ უკაცრავად განახორციელა. ამასთან იანვარ-მარტში ექსპორტირებულია 3.5 მილიონი ბოთლი ბრენდი და 53.000-ზე მეტი ბოთლი ჭაჭა. სულ ღვინის ბრენდის, საბრენდე სპირტისა და ჩამოსასხმელი ღვინის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 64 მილიონ 800.000 დოლარს მიაღწია, რაც 10%-ით აღემატება გასული წლის შემოსავალს. გიორგი, ექსპორტის მატება აღსანიშნავია როგორც ევროპის, ისე შეერთებული შტატების, აზიის და ზოგადად ტრადიციული ბაზრების მიმართულებით. ჯამში ექსპორტი გაზრდილია. მაგრამ უნდა გამოვარჩიოთ ისეთი ქვეყნები, სადაც განსაკუთრებული მატება იყო. რიცხვები ნებისმიერ შემთხვევაში შთამბეჭდავია. მაგალითად, ბელარუსში მატება ექსპორტის იყო 429%-იანი, იაპონიაში 230%-იანი, დიდ ბრიტანეთში 98%-იანი, საფრანგეთში 71%-იანი, ყაზახეთში 85%, ჩეხეთში
სლოვაკეთში 68, ლატვიაში 61, ნიდერლანდებში 46, გერმანიაში 38, უკრაინაში 36%-იანი მატება იყო, პოლონეთში 32, ესტონეთსა და რუსეთში 28%-იანი, ისრაელში 24%-იანი, შტატებში 3%-იანი და ასე შემდეგ. ის აღსანიშნავია, რომ 400-ზე მეტი პროცენტით როცა იზრდება ამ შემთხვევაში ექსპორტი რომელიმე კონკრეტულ ქვეყანაში, ნამდვილად მნიშვნელობა და მისაქცევია და ყურადღება მისაქცევი არის ის ბაზა, რომელთანაც ვადარებთ. თუმცა ფაქტია, რომ ზრდა საკმაოდ წარმატებული არის და მნიშვნელოვან რიცხვებს ვაძლევს. ჩვენი მაყურებლების ერთი, რა ვიცი, ანა მე მაინც ვთვლი, რომ ერთი 98% მაინც გამიგებს როგორი მძიმეა იჯდე პირდაპირ ეთერში და თან ლაპარაკობდე ამ დღესასწაულების შემდეგ ღვინოზე, ჭაჭაზე და ნაირ-ნაირ სახეობებზე. კულინარიულ შედარებამდე ვიყავით სრულიად გასტრონომიული შემოტევებით, გაზაფხულის შემოსვლასთან და აღდგომის დადგომასთან ერთად, მაგრამ არ შევეშვათ ღვინოს, ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული სავიზიტო ბარათია, ბევრი მიმართულებით კიდევ სიღნაღელი მეღვინე, რომელიც შეერთებული შტატებიდან არის წარმომავლობით, მაგრამ აი სრულად სიღნაღელია. სრულად ჯონ ვუდერმანზეა საუბარი, იშვიათი ქართული ყურძნის ჯიშებისგან ღვინის დამზადებას მესხეთსა და ქედაში აპირებს. მეღვინემ ამ მიზნით მესხეთში სოფელ ხერთვისში და ქედაში სოფელ კვაშტაში პარტნიორებთან ერთად ვენახი გააშენა, სადაც წელს პირველ მოსავალს მიიღებენ. ჯონ ვუდერმანი პარტნიორებთან ერთად მესხეთში 16 ჯიშის ვაზი გააშენა, რაც ტერასებზეა განლაგებული, როგორც ეს უძველესი დროიდან კეთდებოდა. BMG-სთან საუბარში ის ამბობს, რომ ტერასებზე გაშენებულია ისეთი ჯიშები, როგორიც არის თეთრი ცხენის ძუძუ, წითელი ცხენის ძუძუ, მესხური მწვანე, ხიხვი, რომელიც დიდი ალბათობით სამცხე ჯავახეთიდან არის წარმოშობით და მოგვიანებით ჩამოვიდა კახეთში. ასევე მესხური საფერე, ახალციხის თეთრა და კიდევ მრავალი სხვა სახეობა. პარტნიორები მეღვინეობის გარდა ქედასა და მესხეთში ტურიზმის განვითარებასაც გეგმავენ და ორივე ლოკაციაზე ტურისტულ ობიექტებს ააშენებენ, სადაც სტუმრებს იშვიათ ღვინოებთან ერთად ადგილობრივ ტრადიციულ კერძებს შესთავაზებენ. გარწმუნებულია, რომ სულ მალე მცხეთაში გაშენებული ეს ვენახები დამატებით ტურისტულ ლოკაციებსაც შექმნის. საქართველოს ტურისტულად საინტერესო მიმართულებებშიც დაიკავებს საპატიო ადგილს და ძალიან ბევრ სტუმარსაც უმასპინძლებს. არც ექსპორტს დააკლებენ საკუთარ წყვილს, მით უმეტეს მცხეთა ამ მხრივ მოწინავე გახლავთ. მცხეთასთან ერთად კიდევ 9 ქალაქი, რომელიც საქართველოში ჩამოსულმა ტურისტებმა აუცილებლად უნდა მოინახულონ. ბრიტანულმა ვებ-გვერდმა Culture Trip-მა გამოაქვეყნა საქართველოს 10 ულამაზესი ქალაქი, ასე ქვია სტატიას, რომელშიც თბილისის გარდა სხვადასხვა საუკეთესო ადგილია აღწერილი. მათში ხვდება მცხეთა, გორი, ქუთაისი, სტეფანწმინდა, თელავი, სიღნაღი, ბორჯომი, ზუგდიდი, მესტია და ბათუმი. იმედია, ვინმეს გული არ დაუწყვეტეთ, მაგრამ ეს მხოლოდ ის შედეგებია, რომელიც ამ შემთხვევაში ბრიტანულმა გამოცემამ შესთავაზა ტურისტებს სახელმძღვანელოდ საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში, რომელ ქალაქებს უნდა ესტუმრონ. ზუსტად ასეა. და ამ ყველა ქალაქის დათვალიერებასთან ერთად მაისში ჩამოსული ტურისტებიც და ადგილობრივებიც ლექსი არენაზე იტალიერი კომპოზიტორისა და დირიჟორის გენიალური ენიო მორიკონეს კონცერტზე დასწრების შესაძლებლობასაც იღებენ. ლექსი არენამ უკვე გააფორმა ხელშეკრულება ჰოლანდიურ კომპანია General Entertainment Association Production-თან, რომელიც მაესტროს კონცერტების ორგანიზებისა და ჩატარების უფლებას ფლობს. მომსახურების შეწყიდვა ლექსი არენასთვის მინიჭებული სპეციალური წესის შესაბამისად მოხდა, ღირებულება კი 250,000 ევროს შეადგენს. ასევე გაფორმებულია ხელშეკრულება კომპანია SPQR Concerts BV-სთან, აი ამ უკანასკნელს მორიკონეს კონცერტებზე შესრულების შესყიდვის უფლება აქვს. აღნიშნული ხელშეკრულების ღირებულება ჯამში 350,000 ევროა. იტალიელი მაესტროს 2018 წლის ტურის გრაფიკში ლექსი არენაზე გასამართი კონცერტი 19 მაისით არის მონიშნული.
ისი თანდათან აქტიურდება, იმედია გვექნება შესაძლებლობა რომ ამ მუსიკით დავტკბეთ კიდეც, ასევე ცოცხლად შესრულებული. თანდათან აქტიურდება სამუშაო შეხვედრები, მაგალითად ანაკლია განმუხურის ტურისტული სეზონის დაგეგმვასთან დაკავშირებით სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში უკვე გაიმართა გარკვეული წინა სამზადისათვის განკუთვნილი შეხვედრა, რომელსაც გუბერნატორთან და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ბლექსი არენას დირექტორიც ესწრებოდა. წინასწარ რაც ვიცით ის არის, რომ ანაკლია განმუხურის საკურორტო ზონაში კონცერტების ორგანიზებას სწორედ ბლექსი არენას მენეჯმენტ ჯგუფი გაუწევს და ალბათ იქ შედარებით განსხვავებული ჟანრი იქნება წარმოდგენილი, ვიდრე ამ შემთხვევაში 19 მაისს თავად არენაზე. მორიგონის კონცერტზე დასასწრებად თუ უბრალოდ ქვეყნის შესახებ მეტი ინფორმაციის გასაგებად ვეპატიჟებით ყველას, დანიშნულების ადგილი ჯორჯია, ანუ საქართველოა, ჯორჯიას მიჩვეული მსოფლიო კი დროა უკვე საქართველოზე გადავაწყოთ, ლიტვურ ენაში ოფიციალურად დამკვიდრდება საქართველოს აუთენტურ დასახელებაზე საქართველო დამყარებული სახელწოდება. დალია გრიბაუსკადეს ქართული ისედაც არ უჭირს, აგერ ბატონო დარწმუნდით. ჩვენ ვამაყობთ თქვენი წარმატებით. ეს ვიდეო არის შარშანდელი. როცა ქალბატონმა პრეზიდენტმა ვიზა ლიბერალიზაცია მოგვილოცა, ახლა კი ლიტვაში საქართველოს საელჩომ გვაცნობა, რომ ლიტვის რესპუბლიკის ენის სახელმწიფო კომისია განაგრძობს ლიტვურ ენაში საქართველოს აუთენტური დასახელების შესაძლო დამკვიდრების საკითხის განხილვას. 5 აპრილს კომისიამ მიიღო დადებითი გადაწყვეტილება, რომ ლიტვურ ენაში ოფიციალურად დამკვიდრდეს საქართველოს აუთენტურ დასახელებაზე, ანუ საქართველო დამყარებული სახელწოდება საქართველოს ამჟამად არსებულ დასახელებასთან, გრუზიასთან ერთად. ეხლა კი ის გადაგვჩენია, რომ ლეონელ მესის უნდა ვასწავლოთ საქართველოს წარმოთქმა. შეუსრულებელი მისია არც ისე შეუსრულებელია, ქალბატონებო და ბატონებო, თუ საქმეში ზურაბ პოლოლიკაშვილია გარეუბნი. ეხლა ჯერ შედეგებს ვერ გაგაცნობთ, მაგრამ ერთ ძალიან მაგარ ამბავსაც გეტყვით. ზურაბ პოლოლიკაშვილი გაეროს მსოფლიო ტურისტული ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოსტს თითქმის 9 წელია უკვე იკავებს. ელჩობა კი არც მეტი არც ნაკლები ლეონელ მესის დაეკისრა. ტურიზმზე პასუხისმგებელ ელჩა ტურიზმში კამპნოუზე ფეხბურთელი გასულ შაბათს ეკურთხა. და ამ კურთხევაში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ზურაბ პოლოლიკაშვილმა მიიღო და აგერ ბატონო შესაშური კადრების მესის ახალი სტატუსი და პოზიცია ავალდებულებს პოპულარიზება გაუწიოს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციასთან ერთად სფეროს და ხელი შეუწყოს მის განვითარებას. ფეხბურთელის ფანებისთვის ისიც მინდა აღვნიშნო, რომ მესი ერთადერთი ელჩი არ არის. ის ფაქტობრივად ამ საპატიო ვალდებულებაში შეუერთდა ფერნანდო იეროს და ვისენტე დელ ბოსკეს, რომლებიც არჩეულნი არიან იმისთვის, რომ სპორტი და ტურიზმი ერთმანეთთან იყოს დაკავშირებული. თავად პოლოლიკაშვილი ამბობს, რომ გაეროს მსოფლიო ტურისტული ორგანიზაციისთვის ფეხბურთელის წარმოჩინება ამ მიმართულებით ისეთის როგორც მესია ნიშნავს, რომ შესაძლებლობას მთელი მსოფლიოში პოზიტიურად იყოს წარმოჩენილი ტურიზმი მართლაც იძლევა როგორც რეალური შესაძლებლობა. ჩემს რამდენიმე მეგობართან ერთად გადავწყვიტეთ, რომ ზურაბ პოლოლიკაშვილის საქმიანობას მეტი და ძალიან აქტიური ყურადღება დაუთმოთ. პოლოლიკაშვილი ქართველებს შორის დღეს უმაღლეს თანამდებობას იკავებს მსოფლიოს საერთაშორისო ორგანიზაციებში და წარმატებების გარდა მას აქტიური კომუნიკაცია სჭირდება საზოგადოებასთან, მათ შორის მის მშობლიურ საზოგადოებასთან, რასაც ვეცდებით მოვიპოვოთ შეძლების დაგვარად, ყველა წარმატებები, ვინც დღევანდელ დღეს საქმიანად იწყებს. მათაც კი, ვინც არ ტყდება TV პირველის ეთერით, მოდი ვნახოთ დღევანდელი დღის ანონსი. 10 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ თინა ლაღიძე, გიორგი მიშელაძე, მაია სიდამონიძე, ჯონი კაპანაძე და ია თაბაგარი. თათია ჩაფიჩაძის სტუმარი ქეთევან ნატრიაშვილი იქნება. საერთაშორისო თვალსაზრისით სახელმწიფო მდივნის თანაშემწის პირველი მოადგილე ბრაიან მაკფიტერი გვიერთდება. დილა საქმიანია TV პირველზე. თბილისის მეტროს პარკი შესაძლოა შტატლერის მატარებლებით განახლდეს. Golden Tulip-ის 4 სლავიანი სასტუმრო
2018 წლის ბოლოს გაიხსნება. მარტის თვეში FAO სურსათის ფასების ინდექსი გაიზარდა, რაც ძირითადად ხორბლისა და სიმინდის ფასების შედარებით მყარმა ზრდამ განაპირობა. ეს არ არის ყველაფერი. იმისთვის რომ გავიგოთ და დავწმუნდეთ კიდევ რა ხდება ბიზნესსა და ეკონომიკაში, ამისთვის ანა ვაპიაშვილს უნდა მოვისმენთ, მას აქვს სწორედ საკმაოდ საინტერესო კოლაჟი შეკრული ამ უქმეებზე და მანამდე ბიზნეს მედია საქართველოს ინფორმაციებზე დანაწარმოებული ეთერი. მადლობა გიორგი, მიუხედავად იმისა, რომ უქმე დღეები საკმაოდ უხვად იყრიდა თავს, გასული შაბათ-კვირის გარდა პარასკევის დროშებათაც დასვენება იყო, ჩვენ ხუთშაბათი დამოყოლებული მაინც მოვაგროვოთ რამდენიმე საინტერესო სიახლე და არა მხოლოდ საქართველოში განვითარებულ მოვლენებზე, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოკლედ, ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილით სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. თბილისის მეტროს პარკის შესაძლოა შტადლერის მატარებლებით განახლდეს შვეიცარულ კომპანიასთან მოლაპარაკებებზე თბილისის მერმა გააკეთა განცხადება. მისი თქმით, მიმდინარეობს მუშაობა შვეიცარულ კომპანიასთან მემორანდუმთან დაკავშირებით. მერის მიზანს, როგორც ადგილობრივ მთავრობაში განმარტავენ, არა მხოლოდ ვაგონის შესყიდვა, არამედ მათი აწყობა წარმოების საქართველოში დაწყება. მსოფლიოში მატარებლების მწარმოებელი ლიდერი შვეიცარული კომპანია შტადლერ რეილ ეიჯი თბილისში ვაგონმწარმოებელ და ვაგონშემკეთებელ ქარხანის აშენებას გეგმავს. ახალი ქარხანა მოძრავი შემადგენლობით, როგორც საქართველოს რკინიგზას, ასევე თბილისის მეტროს უზრუნველყოფს. ტექნიკური და კომერციული მიზანშეწონილობის მიხედვით ქარხანა საექსპორტო შეკვეთებზე ემუშავებს. ასევე მერიამ თბილისის ქუჩებსა და მაგისტრალებზე სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობის მიმართულებების წინასწარ მაჩვენებელი საგზაო ნიშნების დამონტაჟებაზე გამოაცხადა ტენდერი. ამ სატენდერო პირობების მიხედვით წინადადებების მიღება 21 აპრილს დაიწყება და 26-ში დასრულდება. შეზღუდვის სავარაუდო ღირებულება 31266 ლარია. სამუშაო შესრულების საგარანტიო ვადა მიღება ჩაბარების აქტის გაფორმებიდან არანაკლებ 5 წელს შეადგენს. თბილისის ქუჩებსა და მაგისტრალებზე დასამონტაჟებელია 18 ცალი სატრანსპორტო საშუალებების მოძრაობის მიმართულების წინასწარი მაჩვენებელი. საგზაო ნიშნები, დასახელებული პუნქტის დასაწყისის ცალი და დასრულების 5 ცალი მაჩვენებელი. საგზაო ნიშანი ეს სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნული და შესაბამისად, როგორც გითხარით, ტენდერის საერთო მოცულობა 315,266 ლარია. Dunkin' Donuts-ი საქართველოში გაყიდვების 28%-იან ზრდაზე აცხადებს და ამბობს, რომ გაფართოებას გეგმავენ. სწრაფი კვების ამერიკული ბრენდის რესტორანი თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გაფრენის ზონაშიც გაიხსნა. Dunkin' Donuts-ის ფრანჩაიზის მფლობელი ფისულ ჯგუფია 2018 წლის ბოლომდე კი მათივე განცხადებით კიდევ 3 რესტორნის გახსნას გეგმავენ. თბილისში კეთევანწამებულის გამზირზე Golden Tulip-ის 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო 2018 წლის ბოლოს გაიხსნება. პროექტის განმახორციელებელი საინვესტიციო კომპანია Block Invest-ის დირექტორი ამბობს, რომ სასტუმროს მშენებლობა წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. სამშენებლო პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. წლის ბოლოსთვის კი ის დასრულდება და ეს იქნება Golden Tulip-ის ბრენდის პირველი სასტუმრო დედაქალაქში, აღნიშნავს ის. მისივე ინფორმაციით, სასტუმრო იქნება 11 სართულიანი. თბილისური Golden Tulip-ის სასტუმროს მშენებლობისათვის კი ჯამში წინასწარი პროგნოზით 12 მილიონი დოლარი დაიხარჯება. საქართველოში Golden Tulip-ის მენეჯმენტით სასტუმრო უკვე ბორჯომშიც არის გახსნილი. ბრენდის კიდევ რამდენიმე სასტუმროს გახსნა კი დედაქალაქთან ერთად დაგეგმილი არის თელავში და წყალტუბოში.
გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ხელი 262.800 ევროს ოდენობის გრანტის ხელშეკრულებას მოეწერა, რომელსაც 4 დაცული ტერიტორიის მეგობართა ასოციაცია მიიღებს. ალგეთის, ყაზბეგის, ფშავ-ხევსურეთის და კინტრიშის დაცული ტერიტორიების მეგობართა ასოციაციების მიზანია ტერიტორიების მიმდებარედ მცხოვრები ადგილობრივი მოსახლეობისათვის გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება. ამ პროექტის ფარგლებში დაგეგმილია მცირე გრანტების კონკურსის გამოცხადებაც, რომელიც მოსახლეობას მცირე ბიზნესის განვითარებაში დაეხმარება. ხელშეკრულებას ხელი დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარემ, საკონსულტაციო ჯგუფის დირექტორმა და მეგობართა ასოციაციების დირექტორმა მოაწერეს. პროექტი გერმანიის მთავრობის და გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარეობს. მისი ეფექტურად განხორციელებისათვის კი საკონსულტაციო ჯგუფი იქნება ჩართული. კახეთის რეგიონში მექანიზატორის ტექნიკა საგაზაფხულო ხნის სამუშაოებს ახორციელებს. კომპანიის ცნობით, დღეს არსებული მდგომარეობით დედოფლის წყაროს სერვის ცენტრში მობილიზებული ტექნიკით დამუშავებულია 750 ჰექტარი მიწის ფართობი. სამუშაოები აქტიურად გრძელდება დილიჩას ტერიტორიაზე, სადაც მექანიზატორის 2 ერთეული ტრაქტორით 62 ჰექტარი მიწის ფართი დამუშავდა. საგაზაფხულო ხნების სამუშაოების ჩასატარებლად მექანიზატორის დედოფლის წყაროს სერვის ცენტრში ჯამში 90 ერთეული ტრაქტორია მობილიზებული. საჭიროების შემთხვევაში კი ტექნიკა სრულად ჩაერთვება ასევე სამუშაოების პროცესში. მექანიზატორი მიწათმოსარგებლეებს 80-მდე აგროოპერაციის შესრულებას მთელი საქართველოს მასშტაბით სთავაზობს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, აგროს რუსეთის ექსპორტის ზრდა გვაქვს უწყების მონაცემებით 2018 წლის 1 აპრილის ჩათვლით. ექსპორტირებულია 7.9 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების აგროსასურსათო პროდუქცია, რაც 34.7% მეტია 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წლის 1 აპრილის მდგომარეობით აგროსასურსათო პროდუქციის ძირითადი საექსპორტო ბაზრებია რუსეთი, ასევე ევროკავშირი, აზერბაიჯანი, თურქეთი, უკრაინა და ყაზახეთი. მარტის თვეში ფაოს სურსათის ფასების ინდექსი კი გაიზარდა, რაც ძირითადად ხორბლის და სიმინდის ფასების მყარმა ზრდამ განაპირობა. მარტის ინდექსმა 162.8 პუნქტი შეადგინა, თებერვლის მაჩვენებელთან შედარებით ეს 1.1%-ით მეტია, ხოლო გასული წლის შესაბამის პერიოდის ინდექს 7.1%-ით აღემატება. ხორბლის სიმინდის ზრდა, რძის პროდუქტების ფასების ზრდა მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, ვიდრე შაქრისა და მაგალითად მცენარეული ზეთის ფასების შემცირება. ზრდას განაგრძობს მარცვლეულის ფასების ინდექსი. მარტის მაჩვენებელი თებერვალთან შედარებით აქ 2.7%-ით მაღალია, ხოლო გასული წლის შესაბამის პერიოდს 12.1%-ით აღემატება. რძის პროდუქტების ფასების ინდექსი მარტის თვეში 3.3%-ით გაიზარდა. შაქრის ფასების ინდექსი მარტში 3.4%-ით შემცირდა და 27.9%-ით ნაკლებია გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ამ შემთხვევაში ძირითადი ფაქტორია გლობალურ ბაზარზე საექსპორტო შეთავაზებების მაღალი მაჩვენებელი. მცენარეული ზეთების ფასების ინდექსი ზომიერად არის შემცირებული, რასაც სოიოს, რაფსის და მზესუმზირის ზეთზე ფასების კლება განაპირობებდა. ხორცის ფასების ინდექსი მარტში პრაქტიკულად უცვლელი დარჩა. საქონლის ხორცის ფასები შემცირებულია, მაგრამ ცხრის და ღორის ხორცის ფასები გაზრდილია. ზრდა იმპორტზე მაღალმა მოთხოვნამ განაპირობა. მარცვლეულის გლობალური წარმოება 2018 წლისათვის შედარებით შეზღუდული იქნება. ფაოს ინფორმაციითვე მოსალოდნელია ხორბლის წლიური გამოშვების შემცირება 750 მილიონ ტონამდე, რაც წინა წლის სარეკორდო მაჩვენებელზე დაახლოებით 1%-იანი კლება. პროგნოზების მიხედვით შტატები ხორბლის სექტორში 2017 წლის შემცირების შემდეგ ზრდის მოლოდინშია, მაგრამ ჩინეთის, ინდოეთის და რუსეთის წარმოება სავარაუდოდ შემცირდება. საფურაჟე მარცვლეულის წარმოების მოცულობის შემცირება ასევე მოსალოდნელია, რასაც არგენტინაში არახელსაყრელი ამინდი, ბრაზილიაში სიმინდის კულტივაციის სანაცვლოდ სოიოზე ფოკუსირება და სამხრეთ აფრიკაში ნათესი ფართობების შემცირება განაპირობებს ფაოს უკანასკნელი პროგნოზის მიხედვით ესეც. მარცვლეულის გლობალური მარაგები კი 2018 წლის სეზონის დასასრულისათვის დაახლოებით 758 მილიონ ტონას შეადგენს, რაც სარეკორდო მაჩვენებელია და 4%-ით მეტია გასულ სეზონთან შედარებით. მარაგების ზრდაში წამყვანი როლი აქაც ხორბალს უჭირავს. მარცვლეულის გლობალური წარმოების მოსალოდნელ შემცირებას და მარაგების დიდ მოცულობას ნაწილობრივ სწორედ ეს ფაქტორი დააკომპენსირებს.
აზერბაიჯანულ ირანულმა ერთობლივმა საავტომობილო საწარმომ ხაზარ პირველი ავტომობილი გამოუშვა. ქარხანა დენა, რანასორენის და სამანდის მოდელის ავტომობილებს გამოუშვებს. ასევე იწარმოება პეჟოს მთელი რიგი მოდელები. ქარხნის წლიური სიმძლავრე 10,000 ავტომობილს შეადგენს. წარმოებული ავტომობილების გასაღების ბაზრად უკრაინა, რუსეთი და ცენტრალური აზიის ქვეყნები მოიაზრება. ირანულმა და აზერბაიჯანულმა მხარეებმა ერთობლივი ავტოსაწარმოს შექმნის შესახებ შეთანხმება ჯერ კიდევ 2016 წლის აგვისტოში მოაწერეს. ქარხანაში 24 მილიონი მანათის ინვესტიცია ჩაიდო, რომლის 75%-ით აზერბაიჯანულმა მხარემ უზრუნველყო, ხოლო 25% ირანულმა. ავსტრიულმა კომპანიამ Transatlantic Exploration Mediterranean International-მა თურქეთის დიარბაკირში ნავთობის მარაგი აღმოაჩინა. ინფორმაციას თურქეთის ნავთობის საკითხთა მთავარი სამმართველო ავრცელებს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ავსტრიულმა კომპანიამ უკვე მიმართა ნავთობის საკითხთა მთავარ სამმართველოს ნავთობის მოპოვების წარმოების ლიცენზიისათვის. ნავთობის მარაგების სავარაუდო მოცულობის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის გავრცელებული. ირლანდიულმა ლოუკოსტერმა რეინიერმა კი ბერლინი-კიევის მიმართულებებზე ავიაბილეთების რეალიზაცია დაიწყო. ამ მიმართულებაზე რეინიერი ოპერირებას 3 სექტემბრიდან გეგმავს და კვირაში 4 რეისს შეასრულებს. ავიაბილეთის ღირებულება 27,5 ევროდან იწყება. ბერლინი უკრაინის ბაზრისათვის მე-11 მიმართულება, რომელზეც რეინიერი განახორციელებს ფრენებს. რეინიერს უკრაინის 2 ქალაქის მიმართულებით ევროპის 10 მიმართულებიდან ჰქონდა დღემდე დაანონსებული ფრენები. უკრაინულ ბაზარზე ოპერირების დაწყებიდან 1 წელში კი რეინიერი უკვე 1 მილიონი მგზავრის გადაყვანას აანონსებს. სანამ რეინიერი გეგმებს აწყობს, ამასობაში უკრაინის უმსხვილესმა ავიაკომპანიამ შესაძლოა ირლანდიურ ლოუკოსტერს სასამართლოში უჩილოს. უკრაინული მედია წერს, ეს იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი ავიაკომპანიის მიერ აეროპორტთან ფრენის განრიგის შეთანხმება არ მოხდება და ორივე ავიაკომპანიის მოფრენა-გაფრენა დროში ერთმანეთს დაემთხოვა. რაც თავის მხრივ უკრაინულ ავიაგადამზიდავს დააზარალებს. წინასწარ რაც ცნობილია ის არის, რომ რამდენიმე დღის უკან ბორისპოლის აეროპორტის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ არის ალბათობა იმის, რომ რეინიერმა ბორისპოლის აეროპორტის კოლაფსი გამოიწვიოს, რადგანაც მას ფრენა პიკური დატვირთულობის დროს სურს. შტატების ელექტროკავშირის ფედერალურმა კომისიამ კი SpaceX-ის განცხადება დააკმაყოფილა, რომელიც თანამგზავრული ტექნოლოგიით ამერიკის და მთელი დედამიწის ფართოზოლიანი ინტერნეტით უზრუნველყოფას ისახავს მიზნად. ეს გადაწყვეტილება პირველია შტატების ისტორიაში და ის კომპანიას უფლებას აძლევს დაბალ ორბიტაზე გაიყვანოს თანამედროვე თანამგზავრების მთელი დაჯგუფება. ამით კომპანია ინტერნეტით მთელ მსოფლიოს უზრუნველყოფს. კომპანიამ, რომელიც 4,425 თანამგზავრის გაშვებას გეგმავს ორბიტაზე, გარკვეული პირობებიც უნდა დააკმაყოფილოს, მათ შორის ამ დიაპაზონში მომუშავე სხვა კომპანიების ინტერესების დაცვაც. მოკლედ SpaceX-ი გეგმავს, რომ მთელი მსოფლიო ინტერნეტით უზრუნველყოფს, მაგრამ საინტერესო ბოლო ჩანაწერი, როდესაც მას ექნება ვალდებულება, რომ თუ კი კონკურენტი გამოუჩნდება, შესაბამისად არ შეზღუდოს მისი უფლებები. გიორგი, შენ ხომ არ იცი, ვინ შეიძლება დაფაროს მსოფლიო ინტერნეტს? კონკურენტი არ ვიცი, მაგრამ აი საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროგრამა საქართველოს მთავრობას ჯერ კიდევ 3 წლის წინ თუ 4 წლის წინ რომ უნდა განახორციელებინა და გაეკეთებინა. მასკმა დაასწრო. მე მგონი დეფიციტში გარღვევა გვექნება, მალე ვიღაცა მოითხოვს საშტატო განხილულ ბალანსს გზაშიც დააწევენ. და აი ამით მოხდება ეკონომია მთავარი თან იმის ფონზე, რომ ისეთ სიპებს ვქნით წინ და უკან რეგიონებში, რომ სულ სამ უფროს უნიშნავთ ერთ კინკილა სპეციალისტებს, ასე რომ რატომაც მე მგონი დავზოგეთ ანა თანხები, გადარჩა საქართველო არ და საყოველთაო ინტერნეტიზაცია, ხო, გასაკეთებელია. და გასაკეთებელია საკმაოდ სწრაფად. მადლობა მასკს. ილონ, მადლობა შენ. გავიდეთ, მოდი რეკლამაზე სანამ ამ დილა უთენია ამას აღდგომო დღეს სწავლების Twitterზე რას? ო, არესები მithkoms კიდე და ცოტა შევისვენოთ, შეივსოს ხურჯინი TV პირველმა სადაგი დღეების შემდეგ და სულ მალე რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ ინფორმაციებს და ძალიან საინტერესო თემებს თქვენთვის. საკმაოდ ძველ უქმეებს ლარი დოლარის ხილი 2 ლარსა და 40 თეთრზე შეხვდა ხუთშაბათს
ლარი თუ არ ვცდები დაახლოებით 1 თეთრით გაუფასურდა დოლართან მიმართებაში. ევროს ნიშნული კვლავ 2 ლარსა და 94 თეთრზე გაჩერდა, ლირას შეძენას კი მთელი ამ დღეების განმავლობაში 59 თეთრად შეგეძლოთ. ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 37 თეთრია. საღამო შესვენებამდე ეროვნულმა ბანკმა კიდევ ერთი სიახლე გვამცნო ვალუტის გადაცვლიდან 9 საათში, ანუ 30 წუთში. თანხის უკან დაბრუნება მხოლოდ იმ პირებს შეეძლებათ, ვინც 5000 ლარის ან შესაბამისი უცხოური ვალუტის გადასვლა მოახდინა და 30 წუთის განმავლობაში გარიგება გადაიფიქრა. პირველ მათ ამოქმედებულ კანონში ერთი თვის თავზე ცვლილება შევიდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა მისავე ბრძანების რამდენიმე მუხში დამატება განახორციელა. ცვლილებით ტრანზაქციის გაუქმება შესაძლებელია ქვითრის მიღებიდან 30 წუთის განმავლობაში, თუ ტრანზაქციის მოცულობა არ აღემატება 5000 ლარს ან მის ექვივალენტს უცხოურ ვალუტაში. ამ დრომდე ნებისმიერი მოცულობის ტრანზაქციის გაუქმება იყო შესაძლებელი ქვითრის მიღებიდან 30 წუთის განმავლობაში. აღსანიშნავია, რომ გარიგების გასაუქმებლად აუცილებელია გარიგების დამადასტურებელი ქვითრის არსებობა ცხადია. ამიტომ ეს ქვით არ უნდა მოითხოვოთ აუცილებლად იმისთვის, რომ თუ გადაიფიქრებთ, რაიმე პრობლემები არ შეგექმნათ. მიკროსაბანკო და მიკროსაფინანსო საფონდო საფინანსო ბაზრებზე ეროვნული ბანკის გაზრდილი უფლებამოსილებით დამდგარი შედეგები და ნაწილ-ნაწილ ამოქმედებული ცვლილებების მონიტორინგი კი სების და საკანონმდებლო ხელისუფლების გასვლითი შეხვედრის თემა იყო გასული კვირის მიწურულს. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის აპარატის წევრები ერთმანეთს შეხვდნენ საკასო ცენტრში. კოოპერატივებმა თქვა, რომ მათ საკანონმდებლო ცვლილებების ეფექტიანად ერთ-ერთ სქემა დეტალურად გაიარეს, რას, როდის და სად როგორ გააკეთებენ, ამაზე მსჯელობდნენ. ასევე საპარლამენტო კომიტეტის კომუნიკაციის მნიშვნელობაზეც გააკეთა მან აქცენტი. ირაკლი კოვზანაძემ საბანკო არაპროფილური აქტივების გამიჯვნის მნიშვნელობაზე ისაუბრა, რომელიც ერთ-ერთი სტუმარი იყო და აღნიშნა, რომ ეს არის ეროვნული ბანკის დამსახურებაც. მან თქვა, რომ მნიშვნელოვანია სწორედ ეს პროცესები, ისე როგორც საქმიანობის მაყურებელი საქმის კურსში ეროვნულმა ბანკმა ბანკებთან დაკავშირებული ბიზნესების ნაწილში ზედამხედველობის უფლებამოსილება დაიმატა. მთლიანი პაკეტი ძალაში ეტაპობრივად შედის, ფულის გამსესხებელი ყველა სუბიექტის პასუხისმგებლობა უკვე გამკაცრებულია, საფინანსო ორგანიზაციები კი მოქალაქეებისაგან ფულს ვეღარ იზიდავენ და როგორც თავად ეროვნულ ბანკში აღნიშნავენ, მათთან დაურეგისტრირებლად ეს ვეღარ მოხდება. ასევე ყველა ვალდებული ხდება, რომ კრედიტინფოს წევრი გახდეს, რომელიც ეროვნული ბანკის წესებს დაემორჩილება. არ შემიძლია არ აღვნიშნო, ანა, რომ მე ძალიან მომწონს ეს ამბავი, ეს წესი. ჩემთვის გაცილებით მისაღებია ესეთი ტიპის სამუშაო შეხვედრები, საუზმეები, ზოგადად, აი რა ფორმითაც ბიზნეს ლანჩები კი. აბსოლუტურად ბიზნეს ლანჩები კი ბატონო, სრულად მედიით თუ მედიის გარეშე, რაც კიდევ ერთხელ გაუსვამს ხაზს კოორდინაციას და კავშირს ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის და არა სრულ დაგსაქსულობას, ისი მაგალითიც არაერთხელ გვინახავს, ასე რომ მხოლოდ წარმატებები ამ ფორმატს და იმედია მომავალშიც ეს ყველაფერი საინტერესო გაგრძელდება და იქნება სამაგალითო ხელისუფლების სხვა შტოებისთვისაც და სხვა მემართულებებისთვისაც. ამასობაში დონალდ ტრამპმა ჩინურ პროდუქციაზე გადასახადების დაწესების შესახებ საკუთარი გადაწყვეტილების დასაცავად პარასკევს განაცხადა, რომ ვაშინგტონს უკვე ისედაც წაგებული აქვს ჩინეთთან ნებისმიერი სავაჭრო ომი. ამერიკის ლიდერის თქმით, მიღებული ზომები გარკვეულ ტკივილს გამოიწვევს, მაგრამ საბოლოო ჯამში შეერთებული შტატებში მდგომარეობა უკეთესი იქნება. დონალდ ტრამპმა მაღალჩინოსნებს, რომლებიც ვაჭრობის საკითხით არიან დაკავებულნი, ხუთშაბათს დაავალა ჩინური ნაწარმისთვის დამატებითი ჯამური 100 მილიარდი დოლარის ღირებულების გადასახადის საკითხი განიხილონ. ამით ტრამპი მსოფლიოს უდიდეს ეკონომიკებს შორის კონფლიქტს ჯამში კიდევ უფრო ამწვავებს. აი რა გავლენას მოახდენს ნავთობის ფასებზე ჩინეთისა და ამერიკის სავაჭრო ომი და როგორ რეაგირებს ერთ-ერთ ყველაზე ფართო ინდუსტრია ამ შემთხვევაში პოლიტიკურ კრიზისებზე ლევან თაღიაშვილის სიუჟეტი ვნახოთ. ბიზნეს გაურკვევლობა არ უყვარს. არც არაპროგნოზირებადი პოლიტიკა. მით უმეტეს ისეთ ბიზნეს, რომელიც ლოჯისტიკის მთავარი ხერხემალია და ასეულობით მილიარდ დოლარს ითვლის.
მანამ სანამ ამერიკა და ჩინეთი პინგ-პონგის პოლიტიკას აგრძელებენ და სავაჭრო ომისთვის ემზადებიან, ნავთობის ინდუსტრია ფორს-მაჟორულ რეჟიმშია გადასული და ფასების ზრდას ელოდება. უდმაკის კვლევის მიხედვით მხოლოდ ამერიკაში 2018 წელს ნავთობზე მოთხოვნა დღეში 1,7 მილიონი ბარელით მოიმატებს, რაც მსოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკისთვის უმნიშვნელო რაოდენობა არაა. ეს ციფრი უახლოეს მომავალში შესაძლოა მხოლოდ გაიზარდოს. დონალდ ტრამპი კი ამ დროს ცდილობს ეკონომიკური ომის ნიშნები უარყოფითი სავაჭრო ბალანსით ახსნას. თუმცა ფაქტია, ბოლო რამდენიმე კვირა ნედლი ნავთობის ფასში ზრდის ტენდენცია შეინიშნება. ჩვენ არ ვაწარმოებთ სავაჭრო ომს ჩინეთთან. ეს ბრძოლა უკვე რამდენიმე წლის წინ წავაგეთ იმ არაკომპეტენტური და სულელი ადამიანების გამო, ვინც წარმოადგენდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებს. ჩვენ ამჟამად 500 მილიარდი დოლარის სავაჭრო დეფიციტი გვაქვს. ამას თუ დავუმატებთ ინტელექტუალურ საკუთრებას, ეს ციფრი 300 მილიარდით გაიზრდება. ჩვენ ამის გაგრძელებას ვერ დავუშვებთ. როდესაც 500 მილიარდის დეფიციტი გვაქვს, ამის შემდეგ წაგება უკვე შეუძლებელია. მიუხედავად იმისა, რომ სამყარო ძალისხმევას არ იშურებს ნავთობის ჩასანაცვლებლად, ის მაინც ფართო გამოყენების პროდუქტია და თითქმის ყველა სახის ტარიფებზე ახდენს გავლენას. უახლოეს მომავალში ნავთობის ფასზე გავლენას ოპეკის გახანგრძლივებული ხელშეკრულებაც მოახდენს, რომელიც ნავთობის შემცირებული რაოდენობით მოპოვებას გულისხმობს. როგორ დამთავრდება ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომი და რა გავლენას მოახდენს ის მოსახლეობის ჯიბეებზე, ამას მხოლოდ დრო გვიჩვენებს. წითელი პარასკევი რუსული ბირჟებისთვის შავ-ორშაბათად იქცა. რუსმა ბიზნესმენებმა შეერთებული შტატების მიერ ახალი სანქციებიდან 3 დღეში მილიარდები დაკარგეს. შეერთებული შტატების პერსონალური სანქციების სიაში 7 რუსი ოლიგარქი მოხვდა. ასევე სახელმწიფო მოხელეები, ჩინოვნიკები და რამდენიმე კომპანია. ორშაბათის ბრიფინგზე რუსეთის პრეზიდენტის პრეზმდივანმა პესკოვმა განაცხადა, რომ ის რაღაც ახალი მოვლენაა, რომელიც უპრეცედენტოა თავისი უკანონობის მასშტაბით და რუსეთის ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს, რომ დანაკარგები რაც შეიძლება მინიმალური იყოს, თუმცა როგორც ჩანს რუსეთის ხელისუფლებას ბევრი არაფერი გამოსდის. Forbes-ი, რომელიც მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანების ითვლის და ამას ყველაფერს ონლაინ აკეთებს, ეს Forbes G-ზე შეგიძლიათ ნახოთ. სანქციების მონაწილე რუსი ბიზნესმენებმა მხოლოდ ორშაბათს დღის პირველ ნახევარში 3 მილიარდი დოლარი დაკარგეს, ხოლო ზოგადად Forbes-ის სიაში შემავალმა ყველა რუსმა ოლიგარქმა საერთო ჯამში ორშაბათ დღეს 14 მილიარდ დოლარამდე დაკარგა. დაეცა ისეთი კომპანიის აქციები, როგორც არის გაზპრომი, სბერბანკი, ლუკოილი, როსნეფტი, ნორილსკის ნიკელი. რუსული კომპანიები უფასურდება ლონდონში, საუბარია ლუკოილის, როსნეფტის, სურგუტნეფტგაზის და სხვა უმსხვილესი კომპანიის აქციების დაცემაზე. კრიზისი შეეხო საკმაოდ მძიმედ რიგით მოქალაქეებსაც. ორშაბათს დოლართან და ევროსთან მიმართებაში სწრაფი გაუბაცურება დაიწყო რუსულმა რუბლმა. ანალიტიკოსების აზრით ამ კრიზისის მიზეზი ის არის, რომ ინვესტორები, რომლებიც შეშინდნენ შეერთებული შტატების სანქციებით, კონტრაქტებს წყვეტდნენ რუსულ კომპანიებთან, ამიტომ ამ კომპანიების აქციებიც ეცემა. შტატები ითხოვს, რომ 5 ივნისამდე ყველა ინვესტორმა ყველანაირი კავშირი გაწყვიტოს 12 რუსულ კომპანიასთან, რომლებსაც რუსი ოლიგარქები ოლეგ დერიბასკა, ვიქტორ ვექსელბერგი, იგორ როტერბენკი და კირილ შამალოვი აკონტროლებენ. ეს გაფრთხილება ეხება არა მარტო შეერთებული შტატების მოქალაქეებს და ამერიკულ კომპანიებს, არამედ ყველა პარტნიორს და ინვესტორს მესამე ქვეყნიდან. მხოლოდ ერთმა ოლიგარქმა, ოლეგ დერიბასკამ, Forbes-ის ინფორმაციით 9 აპრილს დილისთვის 1,3 მილიონი დოლარი დაკარგა. დერიბასკა რუსეთში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და კრემლთან დაახლოებული ბიზნესმენია და რამდენიმე თვის წინ რუსმა ოპოზიციონერმა ნავალნიმ ერთგვარი თავის სტილის ჟურნალისტური თუ გნებავთ საზოგადოებრივი გამოძიება ჩაატარა, სადაც იგი დერიბასკას და კრემლს შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარევაშიც ადანაშაულებდა. ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც ანა გაგვაცნობს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან შემომავალი ცივი ჰაერის მასებით არის განპირობებული და მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. ზოგან იქნება უნალექო ამენტი, ზოგან აღმოსავლეთის ძლიერი ქარი იქროლებს. სოხუმში 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბათუმში 21 გრადუსამდე, ქობულეთში 20 გრადუსი იქნება, ფოთში 23 და ქუთაისში 27 გრადუსია უკვე. ზუგდიდში 28 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 27, ონში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, გორში 21, ცხინვალში 20, მარნეულში 19 გრადუსი იქნება, რუსთავში დღის განმავლობაში ასევე მაქსიმუმ 19 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში 22, ბორჯომში კი 21. ბაკურიანში 18 გრადუსს ველოდებით, მაქსიმალურ ტემპერატურას ახალქალაქში 17, სტეფანწმინდაში 10 და თელავში 18. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ იქროლებს აღმოსავლეთის ქარი და ახლობით 8-13 მეტრი წამში, აერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 18 გრადუსი იქნება. და როგორც იცით, გასული თვის დასაწყისში საქართველოს შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის კომისიის ეკონომიკის, ვაჭრობისა და ენერგეტიკის სამუშაო ჯგუფის EWG მორიგი შეხვედრა გაიმართა. ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ჩამოსული იყო სახელმწიფო შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის პირველი მოადგილე ბრაიან მაკფიტერი. ჩვენმა რეპორტერმა ელენე ჩომახიძე მოახერხა და მასთან საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ ჩაწერა. ვნახოთ. Mr. Brian, thank you for your ბატონო ბრაიან, მოხარული ვარ, რომ თქვენთან ინტერვიუს ჩაწერის საშუალება მომეცა. პირველ რიგში გითხარით, რა მიზნით ეწვია ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ეკონომიკური ბიურო საქართველოს. მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ეკონომიკური ბიურო ყველა იმ ქვეყანაში ეწევა ეკონომიკურ საქმიანობას, სადაც ამერიკის საელჩოა წარმოდგენილი, ასეთი კი 200-ზე მეტია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ზემოთ ხსენებულ საელჩოებს და ზოგადად მოცემულ ქვეყნებს ჩვენ მრავალი მიმართულებით უწევთ დახმარებას დაწყებული ვაჭრობით, დამთავრებული ციფრული ტექნოლოგიებით. ავიაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც ყურადღებას ამახვილებს ბიურო, აგრეთვე ბიუროში არსებობს ბიზნესის განვითარების დეპარტამენტი, რომელიც სპეციფიკურ დეტალებზე მუშაობს და ამომწურავ ინფორმაციას აწვდის ამა თუ იმ ქვეყნის შესაბამის უწყებებს. საქართველოში ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ საელჩოს ეკონომიკურ გუნდთან განსაკუთრებით. აქ ჩვენ მხოლოდ ისეთ საკითხებზე კი არ ვამახვილებთ ყურადღებას, როგორიც არის მაგალითად სპეციფიკური ბიზნეს შესაძლებლობების აღმოჩენა და კერძო სექტორში პარტნიორების მოძიება. არამედ უფრო სიღრმისეულად ვმუშაობთ კონკრეტულად ეკონომიკური პოლიტიკის შემუშავების ნაწილში. როდესაც ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ქვეყანაში არსებობს ისეთი რეგულაცია, რომელიც გარკვეულწილად დისკრიმინაციული ამერიკული კომპანიების და ბიზნესის საქმიანობის მიმართ საქართველოს ბაზარზე, ჩვენ რასაკვირველია ვიწყებთ აქტიურ კომუნიკაციას საქართველოს მთავრობასთან იმისთვის, რომ ამგვარ ფაქტებს ადგილი აღარ ჰქონდეს. ახლაც ჩვენი ვიზიტის მთავარი მიზანია დავსხდეთ და ვისაუბროთ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური პოლიტიკის გაუმჯობესების გზებზე. თქვენ ახსენეთ ვაჭრობა. ბოლო პერიოდში საქართველოში იყო საუბრები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოსა და ამერიკას შორის თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობასთან დაკავშირებით შესაძლოა მოლაპარაკებები დაიწყოს ორ ქვეყანას შორის და რომ ამ შეთანხმებას არსებობის პერსპექტივა აქვს. თქვენ თუ გსმენიათ ამის შესახებ? მე ვარ საქმის კურსში იმასთან დაკავშირებით, რომ ამ თემაზე საუბარი იყო ორივე ქვეყნის წარმომადგენლების მხრიდან. მინდა გითხრათ, რომ უდავოდ საინტერესო იდეა გახლავთ, თუმცა ეს არ გახლავთ ის საკითხი, რაზეც ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა უნდა იმსჯელოს და მიიღოს გადაწყვეტილება. საბოლოო გადაწყვეტილებას თეთრი სახლი და ამერიკის სავაჭრო წარმომადგენლები იღებენ. ამ შეთანხმებას პოტენციალი აქვს, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ამერიკას საქართველოს შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს განვითარების პერსპექტივა და შესაძლებლობა მოცემული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გარეშეც აქვს. მანამდე ვიდრე კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე ვისაუბრებთ, ცხადია უნდა ვიმსჯელოთ ორივე მხარემ და ბევრი დიალოგი გავმართოთ იმისთვის, რომ გადაწყვეტილება იყოს რაციონალური და მისაღები ორივე მხარესთვის. რა ძირითადი გამოწვევების წინაშე დგას საქართველო დღეს, ბატონო ბრაიან, ვგულისხმობ ეკონომიკურ გამოწვევებს? თქვენ კითხვაზე პასუხად პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამერიკული დელეგაციის შეხედულება ზოგადად საქართველოს ეკონომიკური განვითარების მიმართულებით ძალიან პოზიტიურია. პროგრესი, რომელიც საქართველოს ეკონომიკური გარემოს განვითარების კუთხით აჩვენა, ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც პროგრესი საერთაშორისო რეიტინგებში ბიზნესის კეთების მაჩვენებლების გაუმჯობესება. ეს ყველაფერი ძალიან კარგად
ვიცით ჩვენ და ვაფასებთ. ახლა ალბათ ყველაზე მეტად საქართველოს ხელისუფლებას აზრუნავი აქვს აღნიშნული პროგრესის შენარჩუნებისა და გამტკიცების კუთხით. რასაკვირველია, დღესაც არსებობს გარკვეული მიმართულებები, სადაც სამუშაო კიდევ ბევრია საქართველოში, მაგალითად სასამართლო სისტემა. რასთან დაკავშირებითაც კონკრეტული უარყოფითი შეფასებები გვესმის ამერიკული კომპანიების მხრიდან და კონკრეტული ფაქტების შესახებ საქმის კურსში ვართ. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულ საქმეებზე გადაწყვეტილების გამოტანა ვერ ხერხდება, თუნდაც დროულად. ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რაზეც გავამახვილებთ ყურადღებას ჩვენი ვიზიტის დროს და გვექნება საუბარი აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ეს არის კომერციული პალატა, რომელიც იქნება ალტერნატიული მექანიზმი ბიზნესისთვის, რათა მოხდეს დავების გადაწყვეტა ისე რომ მხარეებს არ მოუწიოთ წასვლა და დავა სასამართლოში. You mentioned now court system and როდესაც საუბრობთ საქართველოს სასამართლო სისტემაზე, რა არის ის ძირითადი გამოწვევები, რაც დღემდე აქვს ამ სისტემას თქვენი შეფასებით? მე ამ საკითხში რასაკვირველია, ექსპერტად ვერ გამოვდგები და ალბათ საელჩოს წარმომადგენლები უფრო მეტად გარკვეული არიან ამ საკითხში. თუმცა ერთადერთი რაშიც დარწმუნებული ვარ და მაქვს ინფორმაცია, ეს არის ის, რომ ამერიკულ ბიზნესს საქართველოში წარმატებით და ნაყოფიერად საქმიანობისთვის სჭირდება დავების გადაწყვეტის ალტერნატიული მექანიზმები. რათა თავიდან აიცილონ სასამართლო და მასთან დაკავშირებული პროცედურები, რომლებიც ვიცით, რომ დროშია გაჭიანურებული და მათი ლეგიტიმურობის საკითხიც ასე თუ ისე კითხვის ნიშნის ქვეშ არის დღესდღეობით. Okay, and what are the main and crucial directions for Georgia? რომელია ის ძირითადი სექტორები, რომლებშიც საქართველოს ამერიკას შორის ბიზნეს საქმიანობას ყველაზე მეტი პოტენციალი აქვს? ამერიკის მხრიდან გეტყვით, რომ ჩვენ ვხედავთ პოტენციალს სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების გაუმჯობესების მიმართულებით. საინვესტიციო კუთხით ვფიქრობ, რომ შესაძლებლობების დიდი დიაპაზონი აქვს ანაგლიის პორტს. რაც შეეხება ვაჭრობას, სახელმწიფო დეპარტამენტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით მუშაობს იმაზე, რომ ვაჭრობისთვის ამა თუ იმ ქვეყანაში სწორი პოლიტიკა იყოს შემუშავებული და აღნიშნული ვაჭრობა იყოს სამართლიანობასა და ორმხრივ ინტერესებზე დაყრდნობილი. საქართველოში ჯერჯერობით რჩება სამუშაო რეგულაციების კუთხით და ესეც ეტაპობრივად უნდა განხორციელდეს. What kind of products? რომელ პროდუქციას აქვს თქვენი აზრით ყველაზე დიდი პოტენციალი იმისა, რომ პოზიციონირებდეს და მეტიც დომინირებდეს ამერიკულ ბაზარზე? Fortunately, Georgian wine is very famous and I think საბედნიეროდ ქართული ღვინის შესახებ უკვე ბევრმა იცის ამერიკის შეერთებულ შტატებში და თქვენი ღვინო საკმაოდ დიდი წარმატებით სარგებლობს ჩვენს ბაზარზე. ასევე არის პოტენციალი ინდუსტრიული პროდუქციის მიმართულებით, თუნდაც ფოლადის მიმართულებით. მე ვერ ვიტყვი, რომ მხოლოდ სოფლის მეურნეობის კუთხით ვხედავ პოტენციალს, არამედ როგორც აღვნიშნე, ინდუსტრიული პროდუქციაც საინტერესოა ჩვენთვის. be useful in the United States. And my last question will be about recommendations. და ბოლოს რა რეკომენდაციის მიცემა შეგიძლიათ საქართველოს ხელისუფლებისათვის იმისათვის, რომ მაქსიმალურად განვითარდეს ამერიკას საქართველოს შორის ეკონომიკური ურთიერთობები? Yeah, I think the big picture is again the success. მნიშვნელოვანია ის განგრძობადი პროგრესი, რომელიც საქართველოს მაჩვენა ეკონომიკური განვითარების კუთხით და ეს მოდელი, რომელიც მოქმედებს საქართველოში, ძალიან წარმატებულია, როგორც ხედავთ. ჩვენი გადმოსახედიდან ეს პროგრესი ნიშნავს იმას, რომ საქართველოს წარმატებით ინტეგრირდება დასავლეთში და ეს ასევე ნიშნავს იმას, რომ ამერიკასა და საქართველოს ჯანსაღი ეკონომიკური ურთიერთობები აქვთ ერთმანეთთან. Kind of a healthy relationship with the United States as well. They complement each other. Thank you, Mr. Brian. Thank you very much. Thank you. საქართველოში კერამიკული წარმოების ამოქმედება და კერამიკული ინდუსტრიის განვითარება იგეგმება. კომპანია ცივი ყველი წელს ორჯერ მეტი ტურისტის მიღებას გეგმავს. ქვევრების წარმოების სეზონი დაიწყო, რაც აგვისტოს ბოლომდე გაგრძელდება. ბიზნესი ახლებით ვაგრძელებთ საქმიან დილას. საქართველოს პირველმა ვიცე-პრემიერმა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დუბაიში რასალ ხაიმის საამირო სამერთან შეხვედრა გამართა. რასალ ხაიმა სახელმწიფო საინვესტიციო სააგენტო რაკიას მეშვეობით საქართველოს ეკონომიკის ერთ-ერთი მსხვილი ინვესტორია. მას ქვეყანაში 400 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის ინვესტიცია აქვს განხორციელებული. ამ შეხვედრაზე კი ვიცე-პრემიერმა რასალ ხაიმას ამირს დეტალური ინფორმაცია საქართველოს ეკონომიკური ტენდენციების და მიმდინარე რეფორმების შესახებ მიაწოდა, რომლის მიზანსაც ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპის დაჩქარება წარმოადგენს. მხარეები საქართველოში კერამიკული წარმოების ამოქმედებისა და კერამიკული ინდუსტრიის განვითარებაზე შეთანხმდნენ. აღენიშნა, რომ საქართველო მდიდარია სათანადო ნედლეულით, ხოლო თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებები, რომელიც ქვეყანას გააჩნია, უცხოეთის ბაზრებზე საკმაოდ კონკურენტუნარიანი იქნება.
ჯამურად რასელ ხაიმმა საინვესტიციო სააგენტოს ჩვენ ქვეყანაში 400 მილიონი დოლარის ინვესტიციები აქვს განხორციელებული, ხოლო მიმდინარე პროექტების მოცულობა 220 მილიონ დოლარზე მეტია. ეს არის რა თქმა უნდა თბილისი მოლი, რომელიც ყველა თბილისელისთვის და ჩამომსვლელისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო ადგილია. დამატებით რაზეც შეიხთან შევთანხმდით, ეს არის ახალი მიმართულება ჩვენი ქვეყნისათვის, კერამიკის წარმოების განვითარება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა. 12 წელია სეზონურ დაბეგვრაზე ვიბრძვით, განაცხადა ბიზნესმენმა ლაშა პაპაშვილმა. წლებია ბიზნესის წარმომადგენლები რეგიონებში მდებარე სასტუმროების სეზონური დაბეგვრის აუცილებლობაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ სასტუმროებს, რომლებიც რეგიონებში მდებარეობს და ტურისტული სეზონიდან გამომდინარე მუშაობა მხოლოდ რამდენიმე თვის განმავლობაში აქვთ, სახელმწიფოსთვის მოგებისა და ქონების გადასახადის გადახდა 12 თვის მანძილზე უწევთ, რაზეც ფიქრობენ, რომ ცვლილება უნდა განხორციელდეს. 12 წელია ამაზე ვიბრძვი და დღეს დამავიწყდა. აუცილებელია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. ჯერ კიდევ არ არის hospitality, ანუ ჰორეკა მიმართულება ჩვენ ქვეყანაში განვითარებული. წარმოგიდგენთ, დაკეტილი გაქვს სასტუმრო პრაქტიკულად და გადასახადს. ზიმეს ვერ ვიტყვი ახლა რაღაც დამანგრეველია, მაგრამ სამართლიანია, რომ არის. კომპანია ცივის ყველი წელს ორჯერ მეტი ტურისტის მიღებას გეგმავს. კომპანიის დამფუძნებლის გოჩა ღაღაშვილის განცხადებით, საწარმოს ტერიტორიაზე, რომელიც თელავში, სოფელ კურდღელაურში მდებარეობს, ტურისტულ ინფრასტრუქტურას აფართოვებენ, რაშიც 90,000 ლარის ინვესტიცია იდება. ამ დრომდე მათ ერთდროულად მხოლოდ 10 ადამიანის გამასპინძლების შესაძლებლობა ჰქონდათ და მოთხოვნის ზრდის შესაბამისად ინფრასტრუქტურის გაზრდა გადაწყვეტეს. საწარმოში მისულ ტურისტებს უკვე ყველის მასტერკლასს თავაზობენ, სურვილი შემთხვევაში მათ თავად შეუძლიათ ყველის წარმოების პროცესში მონაწილეობა მიიღონ და როგორც თავად დამფუძნებლები ამბობენ, სტუმრებს უყვებიან ისტორიასაც ქართული ყველის შესახებ, ასევე სთავაზობენ საწარმოს დათვალიერებას, ყველის სადილს, სადაც 50-მდე სახეობის ყველის დეგუსტაციის შესაძლებლობა ეძლევათ. გიორგი სიგუამ ელექტრონულ ფესტივალ ჯემფესტის ჩასატარებლად ანაკლიაში მიწა იჯარით აიღო. BMG-ს მან განუცხადა, რომ მას შემდეგ, რაც ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების სააგენტოსაგან ანაკლიაში მიწის იჯარით გადაცემაზე უარი მიიღო, ფესტივალის ჩასატარებლად საჭირო ტერიტორია ადგილობრივისაგან იჯარით აიღო. ადგილობრივი ანატოლი გვარამიასგან ერთი თვით ადრე 4 ჰექტარი მიწის ფართობი სიმბოლურ ფასად ერთლარად მიიღო. ეს არის კიდევ ერთი დასტური იმის, როგორც თავად აღნიშნავს, რომ ანაკლიელები აცნობიერებენ ჯემფესტის სოციალურ-ეკონომიკურ მნიშვნელობას რეგიონისთვის, განსხვავებით მთავრობისაგან, როგორც სიგუა ამბობს. კახეთში კი ქვევრების წარმოების სეზონი დაიწყო, რაც აგვისტოს ბოლომდე გაგრძელდება. BMG-სთან რეზო კბილაშვილმა განაცხადა, რომ თელავში, სოფელ ვარდისუბანში მას ქვევრების საამქრო აქვს. მისი დამკვეთები ძირითადად საოჯახო მარნები არიან, რომლებიც ღვინოს ქვევრში ამზადებენ. და ის აღნიშნავს, რომ მოთხოვნა ბაზარზე საკმაოდ დიდია და ყველამ მსურველის აკმაყოფილება უჭირთ. მარტიდან აგვისტოს ჩათვლით 16 ცალი 2 ტონიანი ქვევრის დამზადებას ასწრებენ, მხოლოდ ერთი ცალის ფასი კი 2000 ლარია. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს 55 თანამშრომელზე ერთი წლის განმავლობაში ყოველთვე მხოლოდ დანამატის სახით 41,581 ლარი ირიცხებოდა. ეს ინფორმაცია აუდიტის სამსახურმა გაავრცელა. დანამატი წლის დასაწყისში ინიშნებოდა და მთელი წლის განმავლობაში მხოლოდ ხელმძღვანელი პირები იღებდნენ. აუდიტის დასკვნით დანამატი შრომის ანაზღაურების ფონდში წარმოქმნილი ეკონომიის ხარჯზე უნდა ინიშნებოდეს, წლის დასაწყისში კი ამის განსაზღვრა შეუძლებელია. სამინისტროს ცენტრალური აპარატი ადმინისტრაციის თანამშრომლებზე 12 თებერვლის 93 ბრძანების შესაბამისად ყოველთვიური ფიქსირებული დანამატი წინასწარ დაინიშნა მთელი წლის განმავლობაში. ამ ბრძანების მიხედვითვე სამინისტროს 55 თანამშრომელს ჯამში 41,581 ლარი ოდენობის დანამატი ერიცხებოდა. ეს ერთი თვის ფონდია. დანამატი დანიშნულია მხოლოდ ხელმძღვანელ პირებზე წინასწარ სრულ წელზე. აუდიტის სამსახურის ანგარიში კი აღნიშნავს, რომ დანამატის გაცემის საფუძველს არ და ვერ წარმოადგენს კონკრეტული პირის შესრულებული სამუშაოს ფაქტობრივი შედეგი ამ დადგენილებით და რეალურად დახარჯული დამატებითი საათები და არანორმირებული სამუშაო. შესაბამისად, ყოველთვიური გაცემის წესიდან გამომდინარე, გაცემული დანამატი თავისი შინაარსით უფრო თანამდებობრივი სარგოს ხასიათს ატარებს.
კომპანია ნოვას მაღაზიათა ქსელებში კი საღდგომო ფასდაკლებებია. ისინი ვინც სამშენებლო მასალის შეძენას გეგმავენ, ნოვას ბათუმისა და თბილისის ფილიალებში შესაბამისი სალიკვიდაციო ფასები იქნებათ შეთავაზებული. მაგალითად, კერამიკული ფილების შეძენა მინიმალურ 9 ლარად არის შესაძლებელი. მე დეტალს კი უკვე ნინი ლონგურაშვილის ივრითიდან მოვისმენთ. კომპანია ნოვა თავის მომხმარებლებს საღდგომოდ გრანდიოზულ აქციას თავაზობს. სადღესასწაულოდ შეძენის მსურველები როგორც სალიკვიდაციო, ასევე სააქციო ფასებით ისარგებლებენ. კომპანია ნოვას მაღაზიათა ქსელებში, როგორც ბათუმში, ასევე თბილისში, აქცია 500-ზე მეტი სამშენებლო მასალის პროდუქციაზე ვრცელდება. აღნიშნული აქცია ემსახურება მიზანს ჩვენი მომხმარებლებისთვის ამ მნიშვნელოვანი დღესასწაულის დროს განსაკუთრებული შეთავაზების მომზადების მიზანს და ასევე კმაყოფილებას ჩვენი მომხმარებლების, რომლებიც ნამდვილად შეძლებენ, რომ მათთვის მისაღებ, მათთვის სასურველ ფასში შეიძინონ ძალიან ბევრი დასახელების მათი ოჯახისთვის, მათი სახლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროდუქცია. მომხმარებლებს აქციის ფარგლებში პროდუქციის შეძენა სალიკვიდაციო ფასად შეუძლიათ. თბილისისა და ბათუმის მაღაზიათა ქსელებში პროდუქციის ფასი 9 ლარიდან იწყება. მაგალითად, კერამგრანიტის და კაფემეტლახის შემთხვევაში ფასები იწყება 9 ლარიდან, ეს მართლაც გრანდიოზული ფასდაკლებაა ჩვენი მომხმარებლებისთვის. ასევე მოთხოვნა იყო, რომ სასახურავი მასალაზე 0.5-იან ცისქის სახურავზე გავკეთებინა აქცია და სიურპრიზი მოუწყოთ ჩვენს მომხმარებლებს და მატო მწვანე ფერის სასახურავი მასალაზე 0.5-იანზე გვაქვს აქცია და 12 და 50 ლარად შეუძლიათ მომხმარებლებმა შეიძინონ კვადრატული მეტრი. ასევე მომხმარებლების მხრიდან თხოვნა იყო და მოთხოვნა, რომ ყაზახური ნედლეულის სასახურავი მასალაზეც გავკეთებინა აქცია და ეს თხოვნაც მომხმარებლებისა გათვალისწინებულია. ნოვას საღდგომო აქცია 16 აპრილამდე გაგრძელდება. ერთი კვირის მანძილზე მომხმარებლებს საუკეთესო საშუალება აქვთ დაბალფასად მიიღონ ის 500-ზე მეტი პროდუქტი, რომელსაც კომპანია ნოვას თავაზობს. კომპანია ნოვა 200-ზე მეტი დასახელების სამშენებლო სარემონტო მასალის მწარმოებელია და 50-ზე მეტი მსოფლიოში ცნობილი ბრენდის წარმომადგენელია საქართველოში. დღეიდან პროფესიული განათლების მიღების მსურველთა რეგისტრაცია იწყება და აინტერესებულ პირებს კი აქვთ შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოს სრული დაფინანსებით სასურველ პროფესიას დაეუფლონ, მათ შორის ტურიზმის, მშენებლობის, სოფლის მეურნეობის, ტრანსპორტისა და სხვა მიმართულებებით ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია. რეგისტრაციის გავლა პირადობის მოწმობით საქართველოს მასშტაბით არსებულ საგანმანათლებლო რესურს ცენტრებსა და პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამების განმახორციელებელ დაწესებულებებში 22 აპრილამდე იქნება. თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს ახლა თემაზე საუბარს სტუმართან ერთად. სრულ ჩამონათვალსაც გაგაცნობთ და ყველა იმ წინაპირობას, რისი დაკმაყოფილების შემთხვევაშიც ამ სურვილს აისრულებთ. თათია, დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, პროფესიული განათლება, ეს არის ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა და ქეთევან ნატრიაშვილი განათლების მინისტრის მოადგილე იმყოფება ჩვენთან ერთად. მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები. კალბატონ ქეთი, დღეს დაიწყო, როგორც უკვე აღინიშნა, რეგისტრაცია პროფესიულ სასწავლებლებში. კიდევ ერთხელ რომ უთხრათ მაყურებელს, ვინც დაინტერესებული აქვს ეგეთით, რომელ პროფესიებზე, რომელ მიმართულებებზე აქვს საშუალება რეგისტრაციის და რა სიახლეებია ამ ეტაპზე. დიდი მადლობა თათია, მივესალმები თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში რეგისტრაცია დაიწყო 10 აპრილიდან 22 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. მათ, ვისაც აქვს სურვილი, რომ დარეგისტრირდეს პროფესიული განათლების მიღების მსურველად, აუცილებლად უნდა გამოცხადდეს პირადობის მოწმობით სამინისტროს საგანმანათლებლო რესურს ცენტრებში, რომელიც საქართველოს მასშტაბით არსებობს და ასევე შესაძლებელია მივიდეს იმ დაწესებულებაში, საგანმანათლებლო დაწესებულებაში, რომელიც ახორციელებს პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამას. სიახლეები წელს ძალიან ბევრია, იმიტომ რომ უკვე მასშტაბურობა შეიძინა პროფესიული განათლების რეფორმამ. შესაბამისად, გვაქვს ძალიან ბევრი ახალი საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი საგანმანათლებლო პროგრამა, რომელზეც წელს პირველად ცხადდება მიღება. კონკრეტულად რომელია წელს ახალი? რომ 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მეორე კომპაქტის ფარგლებში დაახლოებით 16 მილიონის გრანტი გაიცა პროფესიული განათლების პროვაიდერებზე და კერძო სექტორის წარმომადგენლებზე იმისათვის, რომ შემუშავებულიყო ახალი თანამედროვე სტანდარტების საგანმანათლებლო პროგრამები და რამოდენიმე მიმართულებით არის ეს, იქნება საავიაციო, ტურიზმი, სამრეწველო, სამშენებლო და სხვა მიმართულებები და არის ისეთი საინტერესო პროგრამები, როგორიც არის მაგალითად პორტების ლოჯისტიკა და მენეჯმენტი, ინფორმაციის ტექნოლოგიების მხარდაჭერის სპეციალისტი, შემდუღებელი, ამ წესოპერატორი
ოპერატორი, არის ისეთი პროფესიები, რომელიც ძალიან საინტერესო და აქტუალურია დღეს დამსაქმებლისთვის და რომელიც ძალიან კარგი ანაზღაურებით მათი მოთხოვნიდან გამომდინარე, თუ რა პრინციპით მოხდა ამ პროგრამების შემუშავება და ამ ახალი მიმართულებების დამატებას იყო დაკვეთა უშუალოდ იმ კომპანიებისგან, სადაც ნაკლები მუშახელია ჭირდება ის რა სქემა როგორი იყო ასე ვთქვათ. შრომის ბაზრის კვლევის შედეგებს ეფუძნებოდა, რა თქმა უნდა, ის არჩევანი, რომელიც გააკეთა დამოუკიდებელმა საბჭომ ამ პროექტების შერჩევისას. შრომის ბაზრის კვლევის შედეგები, რა თქმა უნდა, ასახავს დამსაქმებლის სურვილებს. ეს არის ძირითადად ის მიმართულებები, სადაც დეფიციტური არის დღეს კადრები და ვიცით, რომ აუცილებლად უახლოეს მომავალში უნდა მოვამზადოთ ეს კადრები იმისათვის, რომ მათ დაიწყონ საქმიანობა და უკვე კერძო სექტორს დაეხმარონ ამ მიმართულებები. რამდენად მზარდია კერძო სექტორის ინტერესი? თავად რამდენად დაინტერესებულები არიან ჩართვით თქვენთან თანამშრომლობით და უშუალოდ მოგაწოდოთ ინფორმაცია რა კადრები ჭირდებათ, რა მიმართულებით, რაზეა პრობლემა მთელი ქვეყნის მასშტაბით ეს არის ერთიანი სრული სურათი თუ ჯერ კიდევ ჭირდება ამ ყველაფერს დახვეწა და თქვათ რაღაცა. რა თქმა უნდა, განვითარების პროცესში ვართ ჩვენ ყველანი, თუმცა შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღითი დღე უმჯობესდება მონაცემები და კერძო სექტორის წარმომადგენლები ძალიან დაინტერესებულები არიან უკვე პროფესიული განათლებით. რამოდენიმე წლის წინ ჩვენ საერთოდ არ გვყავდა თითქმის პარტნიორი, კოლეჯებს ყავდათ რამოდენიმე პარტნიორი და სამეწარმეო პრაქტიკაში გადიოდნენ სტუდენტები, თუმცა სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მოდელი, რაც შემოვიღეთ და დავიწყეთ დანერგვა, ძალიან გააქტიურდა ბიზნესი ამ მიმართულებით და აი ეკონომიკის სამინისტრომ რომ კვლევა ჩაატარა ბოლოს, ალბათ ხსმენიათ ამასთან დაკავშირებითაც იქ ძალიან კარგი შედეგები გამოვიდა და აღმოჩნდა, რომ 54% გამოკითხული ბიზნესის უკვე თანამშრომლობს პროფესიულ სასწავლებელთან, დამატებით კიდე თუ არ ვცდები 26% იყო, რომელიც ასევე დაინტერესებულია პროფესიული განათლების ფორმატში თანამშრომლობით და ჩვენ გეგმავთ, რომ ინდივიდუალურად ვიმუშაოთ თითოეულ ბიზნესთან და შევთავაზოთ მათთვის საინტერესო და მორგებული პირობები იმისათვის, რომ ჩვენს პროფესიულ სტუდენტებს მივცეთ შესაძლებლობა, რომ ან საწარმოო პრაქტიკა გაიარონ მაღალ ტექნოლოგიურ საწარმოებში, იყვნენ ბიზნესის ყოველდღიური საქმიანობის შემადგენელი ნაწილი, ან სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მოდელში ჩაერთონ. ანუ პარალელურ რეჟიმში ისწავლონ სასწავლებელში, კოლეჯში, კეთებით ხდება სწავლება როგორც კოლეჯში, ასევე საწარმოში, ანუ 2-3 დღე შეიძლება კოლეჯში დადიოდეს სტუდენტი, ხოლო დანარჩენი კვირის დღეები ის დადის საწარმოში, ანუ ბიზნესში და მონაწილეობას იღებს პროდუქტის შექმნაში, ან მომსახურების გაწევაში. აი ეს არის სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მოდელი, რომელიც ძალიან პრაქტიკაზე არის ორიენტირებული და რეალურად ხელს უწყობს სტუდენტსა და მომავალ დამსაქმებელს შორის, ესე ვთქვათ, პოტენციური შრომის ურთიერთობების ჩამოყალიბებას. ყველა რეგიონს ფარავს დღესდღეობით კოლეჯებით ეს თანამშრომლობა, რომელი რეგიონებია, სადაც აქვს საშუალება მსურველებს, რომ დარეგისტრირდნენ, ისწავლონ და გაიარონ პარალელურად შრომითი კომპონენტის კომპანიებში. პროფესიულ განათლებაზე ხელმისაწვდომობა, გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობას გულისხმობ, ბევრად უფრო გაუმჯობესებულია ბოლო წლებში და შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 10 დამატებით მუნიციპალიტეტში გაჩნდა პროფესიული განათლების მიღების შესაძლებლობა. ან რეაბილიტირდა სასწავლო კორპუსები, ან ახალი კოლეჯები დაფუძნდა, ან არსებული კოლეჯები გაფართოვდა, ესე ვთქვათ, დაახლოებით ფილიალების სახით. ყველა რეგიონი დაფარული არის. ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ სადაც დამსაქმებლის ინტერესი არის, იქ მუნიციპალიტეტების დონეზეც გაჩნდა ეს ხელმისაწვდომობა და საჯარო კერძო სექტორების პარტნიორების მოდელი შემოვიღეთ პროფესიულ განათლებაში, რომლის ფარგლებშიც ყავს პარტნიორი ბიზნესები, რომელთან ერთადაც თანადაფუძნებას ვაკეთებთ სასწავლებლების. ერთ-ერთ ძალიან მსხვილ და დიდ სამშენებლო კომპანიასთან ერთად, მაგალითად ზესტაფონში სამშენებლო მიმართულების სასწავლებელი დავაფუძნეთ, რომელიც შემოდგომაზე უკვე მიიღებს სტუდენტებს და სწორედ სამუშაოზე დაფუძნებული მიდგომით იმუშავებს. საქართველოს რკინიგზასთან ერთად გვაქვს თანადაფუძნებული სასწავლებელი და წელს გაზაფხულზე პირველად იწყება იქ სხვათა შორის მიღება და რეგისტრაციაზე რეგისტრაციაზე რკინიგზისათვის საჭირო პროფესიებზეა გამოცხადებული მიღება და ეს პროგრამები გადამუშავებული არის გერმანელი ექსპერტების ჩართულობით. ანუ ზუსტად ვიცით, რომ ეს გერმანულ ხარისხს და სტანდარტსაც შეესაბამება. რაც მთავარია, აქ თვითონ დამსაქმებელი არის ჩართული, ის განსაზღვრავს, რამდენი კადრი ჭირდება, რა მიმართულებით ჭირდება, შესაბამისად მოხდება ამ კადრების გადამზადება და დარწმუნებული ვარ, რომ დასაქმების მაჩვენებელი ძალიან მაღალი იქნება ამ პროგრამაში. დღესდღეობით გაქვთ რაიმე მაჩვენებელი, ბოლო წლებში საკმაოდ აქტიურია ამ თემაზე საუბარი, პროფესიულ კოლეჯებს დიდი ყურადღება ეთმობა თქვენი მხრიდან, საზოგადოებაც აქტიურად არის ჩართული. თუ გაქვთ რაიმე მონაცემები, სწავლების შემდეგ რამდენია დასაქმების მაჩვენებელი, რამდენად მოახერხეს მათ ადაპტირება გარდა
თქვათ რაღაცა სტაჟირების გავლის ამ შემდგომი დასაქმების მაჩვენებლები როგორი გვაქვს? დასაქმების მაჩვენებელი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საზომი არის განხორციელებული რეფორმის წარმატებისა და შესაბამისად ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვაგვირდებით. პირველი მონაცემი, რომელსაც შეგვეძლია დავეყრდნოთ, არის 2012 წლის კურსდამთავრებულების დასაქმების მაჩვენებელი, რომელიც სახელმწიფო აუდიტმა ჩაატარა 2013 წელი იყო თუ არ ვცდები და იქ დასაქმების მაჩვენებელი იყო 33%. 2016 წლის კურსდამთავრებულების მაჩვენებელი ჩვენ ყოველწლიური კვლევით მივყვებით ამას არის 56%. შესაბამისად ვხედავთ რომ ზრდა დასაქმების მაჩვენებლის კუთხით არის სტაბილური და შეიმჩნევა ძალიან პოზიტიური ტენდენცია და ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ რაც რეფორმა უფრო განხორციელების ისეთ სიღრმისეულ ეტაპებზე შევა ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაუმჯობესდება. სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მოდელის დანერგვა ხელს შეუწყობს დასაქმების მაჩვენებლის გაუმჯობესებას რასაკვირველია, თუმცა უნდა აღვნიშნოთ ასევე რომ თვითონ პროგრამების განხორციელების მეთოდოლოგიაც შეცვლილი არის, სწავლების მიდგომა დაინერგა მოდულური სწავლება, რაც იმას ნიშნავს, რომ თვითონ ეს სასწავლო პროგრამა არის, ასე ვთქვათ, ბლოკებად ჩაშლილი და თითოეული ბლოკი სრულდება კონკრეტული კომპეტენციებზე გასვლით, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს პროგრამები ძალიან მომხიბლავი და მიმზიდველი უნდა გახდეს ჩვენი ქვეყნის დასული მოსახლეობისთვისაც. ანუ, ვისაც უკვე აქვს მიღებული განათლება, შეიძლება უმაღლესი განათლება ჰქონდეს, ან არაფორმალურ გარემოში ჰქონდეს გარკვეული ცოდნა მიღებული, მათთვის იქნება არაფორმალური განათლების აღიარების პროცედურა, რომლის გავლის შემდეგაც მათ შეუძლიათ კონკრეტული მოდულები აირჩიონ, ანუ არა სრული პროგრამა გაიარონ, იმიტომ რომ შეიძლება აღარ სჭირდებათ ამ სრული პროგრამის გავლა და დროის ხარჯვა და რესურსის ხარჯვა, კონკრეტულ ბლოკებს გაივლიან, ამითი განვითარებენ დამატებით უნარჩვევებს, გავლენ კომპეტენციებზე, რომელიც სჭირდება შრომის ბაზარს და შესაბამისად ექნებათ შესაძლებლობა, რომ უფრო მოკლე დროში დაუბრუნდნენ შრომის ბაზარს და უკვე კონკურენტუნარიანები, იმიტომ რომ ძალიან თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად არის ეს მოდულების შედგენა. ზარდია მოთხოვნა თვითონ რეგისტრაციის რაოდენობა რამდენად იზრდება სეზონიდან სეზონამდე, რაოდენობაზეა საუბარი. ამასაც ვაკვირდებით ჩვენ, ჯერჯერობით შეგვიძლია ვისაუბროთ რეგისტრანტების რაოდენობის ზრდაზე, იმიტომ რომ პროფესიულ განათლებაში ჩვენ კი ვამატებთ ადგილებს, ასე ვთქვათ, სტუდენტებისთვის ვაკანსიებს, თუმცა ეს უფრო ხანგრძლივი პროცესი არის და ჩვენ უნდა შევხედოთ ზუსტად რეგისტრანტების რაოდენობას იმისთვის, რომ მივხვდეთ, რამდენად მიმზიდველი არის პროფესიული განათლება. მზარდი არის ეს მაჩვენებელი და ჯერ მარტო 2017 წელს 20,000-მდე გაიზარდა რეგისტრანტების რაოდენობა, რომელიც ისე 2013 წელს თუ შევადარებთ 2012 წელს, როდესაც დაიწყო პროფესიულ განათლებაში ესეთი ძირეული ცვლილებები, ეს მაჩვენებელი მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. ყველაზე მეტად რომელი მიმართულებებია, ასე ვთქვათ, პოპულარული? პოპულარული ორ ჭრილში უყურებთ, ესე იგი, რომელი არის პოპულარული სტუდენტებისთვის და რომელი არის პოპულარული არ ემთხვევა ეს ყველაფერი. რიგ შემთხვევებში ეს არ ემთხვევა და ვფიქრობთ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი საინფორმაციო კამპანია გვაქვს ჩასატარებელი და რა თქმა უნდა, თქვენი მხარდაჭერის იმედიც გვექნება იმისათვის, რომ მოსახლეობას მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით თუ რა სჭირდება დამსაქმებელს. ძალიან პოპულარული არის ინფორმაციის მხარდაჭერის ან ტექნოლოგიის მხარდაჭერის სპეციალისტი, მაგალითად საფინანსო მიმართულებები პოპულარულია, სამედიცინო მიმართულებებიც პოპულარულია. ყოველთვის ვამბობ, რომ ზარეული არასოდეს არ რჩება დაუსაქმებელი ჩვენს ქვეყანაში. და ტურიზმი, რა თქმა უნდა, აქტუალურია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ხდება სეზონურად და დასაქმების მაჩვენებელიც ძალიან მაღალი არის. და კომპანიების მეურნეობის მიმართულებებიც გახდა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ სამუშაოზე დაფუძნებული სწავლების მოდელის დანერგვა სწორედ გერმანიის მთავრობის დახმარებით და გაეროს განვითარების პროგრამის დახმარებით ამ მიმართულებებით დავიწყეთ და ძალიან დიდი კომპანიები გვყავს პარტნიორად. შესაბამისად ამ ახალი პროგრამებით დაინტერესება და ესეთი გაიზარდა და ვფიქრობთ, რომ ესეც პოზიტიური ტენდენცია არის. კი ბატონო. და ახალ კანონ პროექტზეც მინდა რომ მოვასწროთ საუბარი, ვიცით რომ დასრულდა როგორც ცნობილია მოსმენები, განხილვებით რა ეტაპზეა დღესდღეობით ეს კანონ პროექტი და რას მოიაზრებს, რა ცვლილებებზეა ლაპარაკი? პროფესიულ განათლებაში ჩვენ გვექნება ახალი კანონი, რომელიც სრულად პასუხობს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს სისტემის წინაშე არსებობს და რაც მთავარია, ეს კანონპროექტი გახსნის ახალ შესაძლებლობებს განვითარების კუთხით. კანონპროექტი გადამუშავებულია
ისეთ სიღრმისეულად, ძირფესვიანად გავლილი აქვს საჯარო განხილვები, ვერაფრით ვერ ვიტყვით რომ ნაჩქარავად გაკეთდა დიდი დრო დაიხარჯა ამ კანონ პროექტის დამუშავებაზე, გავლილი აქვს ექსპერტიზა ევროპულ საგანმანათლებლო სივრცესთან თავსებადი არის და ის ძირითადი საკითხები, რომელიც ვთქვათ ჩვენთვის საინტერესო იქნება და ჩვენი მაყურებლებისთვის საინტერესო იქნება და არის შემდეგი. კანონდება სამუშაოზე დაფუძნებული მიდგომის სწავლების მიდგომა გინდება უკვე კერძო სექტორთან პარტნიორობის ფორმატებიც, რაც მთავარია არის აქცენტი გაკეთებული ინტერნაციონალიზაციაზეც, პროფესიული განათლების ინტერნაციონალიზაციაზეც, გაცვლითი პროგრამები, სტუდენტს შეიძლება მონაწილეობა მიიღოს გაცვლით პროგრამებში, პარტნიორობა ხდება შესაძლებელი თვითონ სასწავლებლებს შორის. და ისევე როგორც ადგილობრივ, ასევე საზღვარგარეთ მდებარე წარმატებულ სასწავლებლებთან თანამშრომლობა შეეძლებათ, ასევე არის ერთობლივად განხორციელებული პროგრამების შესაძლებლობა თვითონ კომპანიებთან ერთად, რაც ვფიქრობთ, რომ დასაქმების მაჩვენებლის კიდევ უფრო გაუმჯობესებას შეუწყობს ხელს. კანონი არის სრულიად ინკლუზიური, ანუ ითვალისწინებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ყველა საჭიროებას, მათ შორის აქცენტი გაკეთდება ზრდასრულ მოსახლეობაზეც და რაც მთავარია, ამ კანონ პროექტით ჩვენ შევძლებთ, რომ ჩიხები აღმოვხვრათ ჩვენ საგანმანათლებლო სისტემაში, ანუ რა იგულისხმება, რომ პროფესიულ განათლებაში და პროფესიული განათლების სისტემაში შემოდის ზოგადი განათლება. ანუ თუ კი ადამიანს მოუნდება 9 კლასის დასრულების შემდეგ პროფესიული განათლების მიმართულებით გააგრძელოს მოღვაწეობა, ის ამას შეძლებს რომ გააკეთოს, არის კონკრეტული პროგრამები, რომელსაც მიყვება, ასე ვთქვათ, ზოგადი განათლების მოდული, რაც იმას ნიშნავს, რომ პროგრამის დასრულების შემდეგ მისი დიპლომი გათანაბრებული იქნება ზოგადი განათლების დამადასტურებელ დოკუმენტთანაც. ანუ თუ კი მას მოუნდება უმაღლესი სწავლის გაგრძელება, ამას თავისუფლად შეძლებს. სისტემა იქნება ძალიან მოქნილი და თვითონ უმაღლესი განათლების დონეზეც, ანუ პროფესიული განათლების კავშირი უმჯობესდება და შემოდის ისეთი პროგრამები, რომელიც უფრო მეტად იქნება ორიენტირებული შრომის ბაზრის მოთხოვნებზე და იქნება ასოცირებული ხარისხის პროგრამები, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვა თუ ჩააბარა ადამიანმა ბაკალავრიატზე კონკრეტულ პროგრამაზე, რომელიც მჭიდროდ არის უფრო დაკავშირებული შრომის ბაზრის მოთხოვნასთან, იქ დაახლოებით 2 წლიან პერიოდში მას შეიძლება უკვე ასოცირებული ხარისხიც მიიღოს და თქვა 2 წლის პერიოდშიც დაიწყოს მუშაობა, თუ კი ამისი სურვილი და ინტერესი ექნება. ერთ-ერთი მთავარი საკითხი უკავშირდება პროგრამებს, რომლის განხორციელება შესაძლებელია კოლეჯებსა და უნივერსიტეტებში ერთობლივად ესეც ამ კანონ პროექტში ამოვიკითხეთ უსწრებს მოხდეს. რას მოიაზრებს თქვა ერთობლივად თანამშრომლობა და სწავლება როგორი იქნება უნივერსიტეტსა და კოლეჯში? ეს იქნება ეგრეთ წოდებული მეხუთე საფეხურის პროგრამები, ანუ ეს არის ის პროგრამები, რომელიც არის მაკავშირებელი პროფესიულ განათლებასა და უმაღლეს განათლებას შორის. კოლეჯებს შეეძლებათ მოკლე ციკლის პროგრამები განახორციელონ უნივერსიტეტთან ერთად და ისევ ეს არის ის პროგრამები, რომელიც მჭიდრო კავშირში იქნება შრომის ბაზრის მოთხოვნებთან. ამ პროგრამების იდენტიფიცირება მოხდება და შესაძლებელია ამ პროგრამის განხორციელება, ანუ ცალკე კოლეჯს ცალკე შეეძლება ჩარიცხოს სტუდენტი დაასრულებინოს და რაც მთავარია ასეთი პროგრამები სრულდება კრედიტების აღიარებით, თუ კი პირი გააგრძელებს სწავლას უმაღლესი განათლების საფეხურზე. მაგალითად, სასწავლებელში პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებაში, რომ ისწავლის სტუდენტი, მას ეს დრო არ დაეკარგება, მიღებული ცოდნის გამოყენებას და აღიარებას იგი შეძლებს უმაღლესი განათლების საფეხურზეც, რაც იმას ნიშნავს, რომ ბაკალავრიატზე რეალურად ნაკლები დრო დაეხარჯება და შეიძლება აღარ მოუწიოს სრული 4 წლის განმავლობაში იქ სწავლა. ოღონდ ეს ეხება იმ კონკრეტულ პროგრამებს, რომელიც დაკავშირებული არის შრომის ბაზრის მოთხოვნებთან. კი ბატონო, და ბოლოს მინდა ასევე ვკითხოთ, თვითონ კოლეჯების რაოდენობა რამდენად იზრდება? ჩვენ ვიცით, რომ ბოლო პერიოდში აკრედიტაცია ავტორიზაციის პროცესში რამდენიმე უნივერსიტეტმა თვითონ გამოთქვა სურვილი კოლეჯად გადაკეთების, ასე ვთქვათ, ეს პროცესი როგორ მიმდინარეობს და დღესდღეობით მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენი კოლეჯი გვაქვს? სურათი არის შემდეგი, დაახლოებით 20 სახელმწიფო პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულება კოლეჯი არსებობს ქვეყნის მასშტაბით. ამ კოლეჯებს აქვთ ასე ვთქვათ სასწავლო კორპუსები სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და გეოგრაფიულ დაფარვას ამგვარად ვახერხებთ, რომ გავაუმჯობესოთ. არსებობს კერძო პროფესიული განათლების კოლეჯები, რომლებსაც ძალიან კარგი ხარისხიც აქვს და დაახლოებით 40-მდე არის მათი რაოდენობა, თუ არ ვცდები და რაც მთავარია, თვითონ უნივერსიტეტების დაინტერესებაც იზრდება პროფესიულ
პროფესიული განათლებით და ვფიქრობთ, რომ კანონ პროექტის განხილვის და მისი ამოქმედების შემდეგ, ან როდესაც კანონი იქნება უკვე უნივერსიტეტების დაინტერესება კიდევ უფრო გაიზრდება სწორედ იმ პროგრამების გამო, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ანუ ის მოკლე ციკლის პროგრამები, ასოცირებული ხარისხის პროგრამები, რომლებიც მათ შეუძლიათ რომ განახორციელონ ცალკე ან პროფესიულ სასწავლებლებთან ერთად. ასევე ვფიქრობ და ვსაუბრობთ აქტიურად იმაზე, რომ უნივერსიტეტის ფარგლებში ხელი შევუწყოთ პროფესიული კოლეჯების არსებობას. ანუ უნივერსიტეტის ბაზაზე არსებული კოლეჯი ექნება ძალიან საინტერესო და მიმზიდველი თვითონ უნივერსიტეტისთვისაც და ვფიქრობთ, რომ ეს პარტნიორობა კოლეჯებთანაც თვითონ სახელმწიფო ექნება. წარმატებებს გისურვებთ, იმედი მაქვს, რომ მართლა გაიზრდება რაოდენობა ასეთი კოლეჯების, აქ ასე ვთქვათ, რეგისტრირებული სტუდენტების, რადგანაც კომპანიები გამდუმებით საუბრობენ, თქონთვის ახალი არ არის იმაზე, რომ არ არის შესაბამისი კადრები და ესეთი დაკვეთა ნამდვილად არსებობს კომპანიების მხრიდან. წარმატებები კიდევ ერთხელ და წარმატებები იმ სტუდენტებს, რომლებიც აპირებენ სწავლის გაგრძელებას პროფესიულ სასწავლებლებში. კეთევა ნატრიაშვილი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. და განსაკუთრებით აღსანიშნავი და მნიშვნელოვანია ის, რომ სწორედ მოთხოვნის შესაბამისად ხდება კადრების მომზადება და მათი დასაქმების პერსპექტივა კიდევ უფრო მზარდი არის ასეთი ურთიერთთანამშრომლობის შედეგად. მადლობა კაპიტან ქეთემას სტუმრობისათვის, მადლობა თათია შენ მასპინძლობისათვის. საქმიან დილაში ახლა მცირე სარეკლამო პაუზის დრო არის და სულ რამდენიმე წუთში გებრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. და დიდ წარმატებას. თორმეტიდან 14 აპრილის ჩათვლით გამოფენების ცენტრ ExpoGeorgia-ს მე-11 პავილიონში უკვე მე-20 საიუბილეო საერთაშორისო ტურისტული გამოფენა გაიხსნება. ამ გამოფენის მიზანია გაამარტივოს ინფორმაციის მიწოდება საქართველოს მოსახლეობისათვის ქვეყნის გარე მარშრუტების შესახებ, ხელი შეუწყოს სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესის განვითარებას რეგიონში და ერთ სივრცეში ჯამში თავი მოუყაროს საერთაშორისო ადგილობრივ და რეგიონულ ტურისტულ კომპანიებს, ავია და სატრანსპორტო სააგენტოებს, საკონსულტაციო კომპანიებს. მოკლედ ყველა თავს ხვდეს ექსპოში. მიზეზებზე უფრო კონკრეტულად ჩვენ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ტრადიციულად თინა ლაღიძეს ExpoGeorgia-ს PR-სა და მედიასთან კომუნიკაციების მენეჯერს მასპინძლობ საქმიან დილაში. თინა დილამშვიდობები. გილოცავთ. იხარია რომ ჩვენთან ერთად მიუხედავად იმისა რომ Expo's მართლა გამორჩეულად დიდი პორტფელი აქვს სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარების გუშინ როცა გეგმავდით თქვენს ეთერს პირველი კითხვა რაც გამიჩნდა არის თუ არა აი 20 წელია ტარდება ხო აი ამაზე
ასე ვთქვათ, გამოცდილი, სტაჟიანი ღონისძიება, თუ მაინც აი ტურისტული გამოფენა მაინც ყველაზე ერთ-ერთ მიმზიდველ თემად რჩება ექსპოსთვის. ტურიზმი, მშენებლობა და ღვინო. პრინციპში ეს სამი არის უძველესი გამოფენები, რომელსაც ისეთი ძალიან ფართო აუდიტორია ყავს და თვითონ ბიზნესი არის, სამივე ბიზნესი საქართველოსთვის არის ძალიან მზარდი, ფაქტიურად ეკონომიკის დიდ წილს შეადგენს სწორედ ეს სამი მიმართულება და ამიტომ ბუნებრივია, რომ ეს წლის დაგეგმვისას შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ExpoGeorgia-ს მესვეურები ფაქტიურად არც იხილავთ ამ სამი მიმართულება პირდაპირ კალენდარში ჯდება. ნამდვილად ასეა და მეცაც გეტყვით, რომ წელს ფაქტიურად ტურიზმის გამოფენაზე 90% უკავია ჰორეკას მიმართულების ბიზნეს და მოგეხსენებათ, რომ ეს როგორც ევროპაში, ასევე საქართველოში ძალიან ზარდი მიმართულებებია. 2018-2019 წელს 204 სასტუმროს მშენებლობა უნდა დასრულდეს, რაც 25,000 საწოლ ადგილს შემატებს საქართველოს და ბუნებრივია, რომ იმდენად იზრდება და ძლიერდება ეს მიმართულებები, რომ ჩვენ იმასაც ვფიქრობთ, რომ ცალკე ხომ არ გავაკეთოთ, გამოყვოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად თვითკმარია, როგორც ტურიზმის გამოფენა არის თვითკმარი, ასევე ჰორეკას ბიზნესის მიმართულებები. რაც შეეხება არსებულ დღის წესრიგს, იმას, რასაც პრინციპში 11-დან 12-დან ბოდიში 11 საათიდან 14 აპრილის ჩათვლით შესთავაზებთ გამოფენაზე მოსვლა. ტრადიციული კითხვა უნდა დავსვო, ვისთვის არის ეს გამოფენა? თორემ მე ჩამოვთვალე ძალიან ბევრი მიმართულების წარმომადგენლობა. ეს არის ავიაკომპანიები, ტურისტული სააგენტოები, სასტუმროები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ არჩევანი გააკეთოს, რომელ ქვეყანაში იმოგზაუროს, მათ შორის საქართველოს რომელ ქალაქში იმოგზაუროს და კომპანიებისთვის არის საკომუნიკაციო საშუალება იმისთვის, რომ უკეთესი თქვა შეთავაზებები ქონდეთ უკვე ცალკეულ შემთხვევებში საკუთარი კომპანიების მეშვეობით. ორივე. რა თქმა უნდა, ორივე და წლევანდელი გამოფენა ძალიან დატვირთული არის სემინარებით. ეს რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა არის პროფესიონალებისთვის, რომლებიც მუშაობენ სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესში, რადგან ჰორეკას მიმართულებები, როგორც აღნიშნეთ, ძალიან ფართოდ არის გამოფენაზე წარმოდგენილი. აი მაგალითად სემინარები ვაწარმოოთ საქართველოში, აქვთ ესეთი დიდი ვრცელი სემინარი აწყობილი იმაზე, თუ როგორ უნდა დაგეგმონ, როგორ უნდა აწარმოონ მენეჯმენტი, რანაირად მოიპოვონ მომგებიანი სესხები, როგორ მიიღონ დაფინანსებები. მაგალითად წარმოდგენილია Booking.com-ის სემინარი, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება sales მენეჯერებისთვის, ვინც მუშაობს სასტუმრო გაყიდვებში, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მოწინავე პლატფორმა და აქ აუხსნიან და მოუყვებიან ამ პლატფორმის ფარულ შესაძლებლობებს, როგორ გამოიყენონ ეს შესაძლებლობები. ამ სემინარებისთვის ცალკე რეგისტრაცია საჭირო თუ პავილიონში მოსულ სტუმარს ნებისმიერ შემთხვევაში იქაც რომ გადაწყვიტოს, რომ მას სურს მსგავსი ინფორმაცია მიიღოს, შეძლებს რომ დაესწროს. რა თქმა უნდა, შეუძლია იქ მოსულ სტუმარს სპონტანურად გადაწყვიტოს და დაესწროს, მაგრამ ჩვენ აი ამ სეგმენტს უგზავნით წინასწარ, რომ დაგეგმონ და მოვიდნენ და არ გამოტოვონ, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ვინ არიან თავად ამ სემინარის ხელმძღვანელები, ანუ ვინ გასცემს ინფორმაციას? სხვადასხვა ორგანიზაციებია, საკმაოდ დიდი ჩამონათვალია, აი მაგალითად, Booking.com-ი გასაგებია, რომ Booking.com-ის წარმომადგენლობა საქართველოს და უშუალოდ ის კომპანიები, ვინც თქვენ დაასახელეთ და არა ვთქვათ სხვა მცირე ვთქვათ ბიზნესის ხელმძღვანელები ან მენეჯერები, რომელთაც უბრალოდ საკუთარი გამოცდილების გაზიარება შეუძლიათ? იცით, სხვადასხვანაირად არის, აი მაგალითად S3 Hospitality Management ეს ჯგუფია, რომელიც ბრენდული სასტუმროების უსაფრთხოების შესახებ ატარებს სემინარს და ეს კონკრეტული ეს არ არის კერძო საწარმო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ არის, თქვათ, ორგანიზაცია აწარმოებს საქართველოში, რომელიც სახელმწიფოს პროგრამაა, ასე ვთქვათ, ხო? აგრეთვე მაგალითად წარმოდგენილია სემინარი ილია ბირთველიშვილის მიერ, რომელიც თინო მოპატიეთ, სახელმწიფოც იქნება წარმოდგენილი იმ თავისი პროექტებით, რომელთაც იგი ხელს უწყობს ჰოსპიტალიტის და ტურიზმის განვითარებას. ეს ცალკე და არა მხოლოდ ერთი მიმართულებით, ხომ რასაც უყურებ, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, კულტურისა და სპორტის სამინისტრო, დაცული ტერიტორიების სააგენტო, ანუ ყველა ვინც ამ სფეროს მიმართ რაიმე კავშირს გრძნობს და რეალურად არის მნიშვნელოვანია დაცული ტერიტორიების მონაწილეობა
ეროვნული პარკების, იმიტომ რომ წარმოდგენილი არის ტურისტული ინფრასტრუქტურა და სერვისები, აგრეთვე წარმოდგენილია რეგიონალური მუნიციპალიტეტები, ძალიან ბევრი, რომლებიც აგრეთვე წარმოადგენენ ტურისტულ ინფრასტრუქტურას და სერვისებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია შიდა ტურიზმის განვითარებისთვისაც. როგორც მოგეხსენებათ, ახალგაზრდებმა ახლა დაიწყეს საკუთარი ქვეყნის, ასე ვთქვათ, აღმოჩენა, შემოვიდა მოდაში მოგზაურობა. ტურიზმის საოცრად, კი. ეს არის უპირველესი, როდესაც იცი შენი ქვეყანა, მე ძალიან ადვილად ამას უზიარებ შენს უცხოელ მეგობარს, სტუმარს და შეგიძლია უკვე უფრო ხარისხიანად გააცნო შენი სამშობლო. უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ 13-ში, ეს კი 12 თუ იქნება უფრო სასტუმრო ბიზნესზე ორიენტირებული სემინარები, 13 რიცხვი უფრო იქნება რესტორნების და კაფეების ბიზნესის პროფესიონალებისთვის დაგეგმილი. როგორ ავაწყოთ სწორად სამზარეულო, როგორ მართოთ მაგალითად მენიუს განვითარება, როგორ შევინახოთ სწორად სურსათი, აი ამ წარმომადგენელი მაგალითად ყველაფერი. აბსოლუტურად ყველაფერი. აგრეთვე ჩვენი დამთვალიერებლებისთვის მესამე წელია ვატარებთ ტურისტული ფასდაკლებების ფესტივალს, რაც საშუალებას მისცემს დამთვალიერებას მონაწილეობა მიიღოს გათამაშებებში 12 რიცხვში Facebook გვერდზე კავკასიის ტურიზმ fair შეგიძლიათ შეხვიდეთ და თქვენ სხვათა შორის გირჩევთ, რომ ძალიან კარგი გათამაშება, უნდა მონიშნოთ ადამიანი და BMG-ს მაყურებელთ არის ჩაფქოლავს ამ შემთხვევაში თუ მართლაც ამოვიგებთ. იცით, თქვენ უბრალოდ უნდა მონიშნოთ იქ ევროპის რომელ ქვეყანაში გინდათ მოგზაურობა და ვისთან ერთად და შემდეგ 12 წუთში მოხვიდეთ ExpoGeorgia-ში, ჩააგდოთ განკუთვნილ ყუთში სახელები და დღის ბოლოს გათამაშდება, ვინ იქნება მოგებული. და ორკაციანი საგზური ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, აგრეთვე ჩვენი დამთვალიერებლებისთვის National Geographic-თან ერთად გეგმავთ საინტერესო ფოტო გამოფენას, მათი ბოლო სერიების შეფარასაც არ გეკმავთ. წელს არაფერი არ დაგვიტოვებია. 20 წელი ვახსენე და აი ამ პასუხიდან გამომდინარეც დაარწმუნებული რომ პირველ გამოფენასთან შედარებით ზრდა განსაკუთრებით დიდია, მაგრამ მე მინდა ბოლო წლების ტენდენცია ვნახოთ, გარდა იმისა, რომ ბოლო 3 წელი კიდევ განსხვავებული იყო თავად ტურიზმის მიმართულებით ექსპოს გამოფენებში, წელს რა სიახლე არის, კომპანიების რაოდენობა თუ შეგვიძლია დაახლოებით დავასახელოთ, რა მოცულობის არის, იმიტომ რომ იმდენად ბევრი მიმართულება ჩამოთვალე, მარტო თითო წარმომადგენელიც კი უკვე საკმაოდ დიდ რაოდენობას ქმნის, მაგრამ მაინც რო ვიცოდეთ დაახლოებით წლევანდელი შედეგი რისთვის ემზადებით. 80-ზე მეტი მონაწილეა გამოფენაში 7 ქვეყანა იღებს მონაწილეობას. ყოველწლიურად უკვე რა ტენდენცია რომ ყოველწლიურად დამთვალიერებელი მატულობს. ამიტომ წელსაც რა თქმა უნდა ველოდებით მეტს. მოგეხსენებათ რომ შარშანდელთან შედარებით საერთოდ ტურიზმის პროცენტული ზრდა მაგალითად რაც არის ეხლა ხო იანვარი, მარტის კვარტლის და შარშანდელ წელთან შედარებით 15.5%-ით არის გაზრდილი და მთლიანად აი მონაცემები ტურიზმის სფეროში იმდენად იწევს ზემოთ, რომ ჩვენც იმედი გვაქვს, რომ სულ უფრო და უფრო მეტი დამთვალიერებელი იქნება ჩვენს გამოფენაზე. მე დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან ბევრი ინფორმაციის მიღება არის შეცვლებელი ერთი კონკრეტული ვიზიტისას და ვისაც ჯერ არ დაუგეგმავს საფხულის შეუძლებლობა დარწმუნებული ვარ, კარგი შესაძლებლობა იქნება როგორც საქართველოში ტურისტული ვთქვათ მოგზაურობისათვის, ასევე მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და მით უმეტეს როცა კონკურენტები აძლევენ ინფორმაციას ერთდროულად იქ მისულს. და ეს ყველაფერი იქნება 3 დღის განმავლობაში 12-დან 14 აპრილის ჩათვლით, დილის 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე ExpoGeorgia-ში. 12-ში და 13-ში და 14-ში იქნება 4 საათამდე. 4 საათამდე, ხო, ანუ ის 2 საათი, ხა საღამოს ნუ შეებით 14-ში 4 საათამდე ეწვიეთ ჩემო ბატონო. ტრადიციული მადლობა თინა ლაღიძეს, ExpoGeorgia-ს PR-ისა და მედიასთან კომუნიკაციის მენეჯერს, ამომწურავ ინფორმაციისთვის, მოკლე რეკლამაზე გავალთ და სულ მოგებრუნდებით შემდეგი სტუმრით. მადლობა.
მაღალმთიან რეგიონებში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრების რაციონალურად გამოყენების სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებებია. 2018 წელს კიდევ უფრო მეტი კოოპერატივი შეძლებს ჩაერთოს ამ პროგრამაში და მიიღოს შესაბამისად სარგებელი. პროგრამაში ცვლილებებით მაღალმთიან რეგიონებში მოქმედი დამატებით 10 სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი ამ პროგრამაში ჩართვა შეძლებს. ამ პროგრამაზე და არა მხოლოდ ამ პროგრამაზე ვისაუბრებთ გიორგი მიშელაძესთან, სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების სააგენტოს თავმჯდომარეს მასპინძლობს დილიდან სტუდიაში. მოგესალმებით ბატონო. მადლობა სტუმრობისათვის. ორი თემა გვაქვს. დავიწყოთ პირველით, რომელიც დავაანონსეთ, ამ ცვლილებების მიხედვით რეალურად ვის შეეხება ეს ცვლილება, ფართოვდება თუ არა ამით პროგრამა და რამდენად? პროგრამა შარშან დაიწყო. მაშინ შარშან გასულ წელს 29 კოოპერატივი დაფინანსდა და შესაბამისად 29 მუნიციპალიტეტს მოიცავდა მხოლოდ. ეს არის მხოლოდ მაღალმთიანი რეგიონებისათვის. წელს უკვე შეტანილი ცვლილების თანახმად არეალი უფრო გაფართოვდა და აღარ არის შეზღუდული მხოლოდ გარკვეული მუნიციპალიტეტებით, არამედ მთელი საქართველოს ფარგლებში, მაღალმთიან რეგიონებში შესაძლებელია რომ კოოპერატივები დაფინანსდნენ და შესაბამისად უკვე სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სათიბ-საძოვრები გადაეცეთ 25 წლიანი იჯარით. მაგრამ ამავე დროს ცვლილებებიდან გამომდინარე უკვე მიმდინარე წელს მოხდება 4 რძის გადამამუშავებელი საწარმოს შექმნა გარდა იმისა, რომ დამატებით 10 კოოპერატივი დაფინანსდება. ესაც განსაზღვრულია კონკრეტულად რომელ მუნიციპალიტეტებში იქნება თავის 10-ის გარდა კიდევ 4 კოოპერატივი, რომელიც უკვე ეს მოთხოვნის შესაბამისად თუ ჭირდებოდა ამ მუნიციპალიტეტებს დახმარება ამ ფორმით მიიღო სახელმწიფო პროგრამისაგან. გარდა ამისა, რომ რძის სექტორი, რძის გადამუშავების სექტორი მოგეხსენებათ საკმაოდ ისეთ რისკიანია და მას დიდი მხარდაჭერა ესაჭიროება, თავად გამომდინარე შერჩეული იქნა ეს მუნიციპალიტეტი იქიდან გამომდინარე, რომ შარშან რამდენად აქტიური იყო იმ მუნიციპალიტეტებში კოოპერატივების საქმიანობა. შეირჩა ის მუნიციპალიტეტი, სადაც 2-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი დაფინანსდა. და შესაბამისად უკვე მოთხოვნილებიდან გამომდინარე 3 ასეთი მუნიციპალიტეტი დაემატა წერს, გათვალისწინებული იყო 1, მაგრამ თუ შეგიძლიათ რომ დაგვისახელოთ რომლებია? დუშეთის მუნიციპალიტეტში შუაფხოში აშენდება მცირე რძის გადამამუშავებელი საწარმო, ხოლო წერს რაც ემატება, ეს არის დმანისის მუნიციპალიტეტი, წალკის მუნიციპალიტეტი და ახალქალაქის მუნიციპალიტეტი. აქ უკვე ცოტა მძლავრი იქნება, დღიური წარმოდობა იქნება 10 ტონა რძის მიღება გადამუშავება, შესაბამისად მოხდება როგორც რძის ჩამოსმა რეალიზაცია, ასევე გადამუშავება ყველის სახით. ბატონ გიორგი, როდესაც ამ პროგრამების ავცეთ გაგრძელებთ, როდესაც ამ პროგრამების კიდევ გაგრძელებაზე მუშაობთ, რამდენად გაქვთ ინფორმაცია, ეს მხოლოდ მოთხოვნის დაკმაყოფილება არის თუ მათ შორის იგივე რძის გადამამუშავებელ საწარმოებში რამდენად ადგილობრივ მოსახლეობას გაუჩნდა სურვილი რომ დამატებით თვითონ თქვათ იგივე ძროხა გაემრავლებინათ, ყოფილიყვნენ რაღაცა კავშირში ამ კოოპერატივებთან იმისათვის რომ ჩაებარებინათ. ანუ კოოპერატივის მუშაობის მიღმა თავად იქ ადგილობრივებისათვის რამდენად შეიქმნა გარკვეული შესაძლებლობა. აი მსგავსი რამე მონიტორინგი თუ ჩაატარეთ ან თუ გაქვთ მონაცემები? თავისთავად თვითონ კოოპერატივი არის მოსახლეობასთან მჭიდრო თანამშრომლობა. რაც იმას ნიშნავს, რომ ცალკე სუბიექტად კოოპერატივი არაფერი არ არის, თუ არა მის მეპაიების განვითარებაზე ზრუნვა, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ კოოპერატივი დამოუკიდებელი არ არის მეპაიესაგან, ერთი მთლიანობას წარმოადგენს. შესაბამისად, ნებისმიერ ჩვენი სახელმწიფო პროგრამა გამომდინარეა მოსახლეობის მოთხოვნილებიდან, მათი საჭიროებიდან და შესაბამისად უკვე ვინაიდან გასულ წელიწადს 29 პროექტში დაფინანსებულ კოოპერატივს შორის მოთხოვნილება გაიზარდა, უფრო მეტი წევრებიც ჩაერთნენ და მომართვიანობაც მეტი იყო ამ 3 მუნიციპალიტეტიდან. სწორედ გადაწყდა, რომ აქ შექმნილიყო, მით უმეტეს მოგეხსენებათ 3-ვე მუნიციპალიტეტი, ეს არის მესაქონლეობის მუნიციპალიტეტები, აქ საკმაოდ კარგად არის განვითარებული და მეტი პოტენციალია. სწორედ იმ ფერმერების ჩართვისათვის, რომლებიც თქვათ საქონელს ფლობენ და აქვთ შესაძლებლობა რძია წარმოონ და სამწუხაროდ მათ აქვთ პრობლემა რძის
ნორმალურ ადეკვატურ ფასში რეალიზაციისა. აი სწორედ ეს საწარმო აძლევს და კოოპერატივი აძლევს ფერმერს იმის შესაძლებლობას, რომ რძე არა მესამე პირს, ვთქვათ, სუბიექტს მიყიდოს და ჩააბაროს, არამედ კოოპერაციულ საწარმოშივე მოახდინოს რძის გადამუშავება, შექმნას დამატებითი ღირებულება და აი სწორედ ამ დამატებითი ღირებულებით შექმნილი დამატებითი ღირებულების რეალიზაციიდან მიიღოს დამატებითი შემოსავალი. ეს თავისთავად იმ ფერმერების ინტერესის გაღრმავებას იწვევს, ვინც ამა თუ იმ მუნიციპალიტეტებში ცხოვრობენ და საქმიანობენ. რამდენად არის თავად ამ საწარმოების ხარისხი, ანუ მექანიზირებული, რამდენად აკმაყოფილებენ იმ სტანდარტს, რომელიც მათ შორის იგივე საქართველოს ბაზარი ამ მიმართულებით ჯერ ისევ ბევრ ძეს ითხოვს. თავად წარმოებლები აღნიშნავენ, რომ ძალიან უჭირთ ამ ნაწილში, მაგრამ თუ კი გაჩნდება და თუ კი მივალთ იმ ზღვრამდე, როცა შეგვიძლია უკვე ვიფიქროთ სხვა ბაზრებზე და ალტერნატიულ შემოსავლებზე. რამდენად საფუძვლიანია ამ შემთხვევაში საწარმოების აღჭურვა, რა ხარისხით ხდება მათი აღჭურვა და რეალურად რა მასშტაბით აფინანსებს ეს პროგრამა, მოკლედ ეს მინდა ვიკითხო. უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფო სრულად, ასე ვთქვათ, მშენებლობიდან დაწყებული თანამედროვე ტექნოლოგიით აღჭურვის დასრულებით ეს 3-4-ვე საწარმო აღიჭურება და სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსდება და ამის შემდგომ უკვე მოხდება პირდაპირი პრივატიზება განსაზღვრული პირობების დაკმაყოფილების შემთხვევაში, აი მაგალითად სამივე მუნიციპალიტეტს, სადაც 10 ტონა რძის გადამუშავების შესაძლებლობა ექნებათ, იქ მინიმუმ მეორე დონის კოოპერატივი უნდა იყოს, რომელშიც მინიმუმ 3 მესაქონლეობის კოოპერატივი იქნება გაერთიანებული, რომელსაც თითოეულს მინიმუმ 200 სული მეწველი ეყოლება. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ფერმერებს, ვინც იმ არეალში საქმიანობენ და ცხოვრობენ, მათ ინტერესი უძლიერდებათ, ასე ვთქვათ, იმისათვის უჩნდებათ იმისათვის, რომ უკვე ჯიშებიც გადაახალისონ, დიდი რაოდენობით რძე აწარმოონ, თუ აქამდე პრობლემა ჰქონდათ რეალიზაციის, ეხლა უკვე დეფიციტი შეიძლება შეექმნათ მოთხოვნილებიდან გამომდინარე, ვინაიდან უკვე საწარმო იმ სიმძლავრისა იქნება, რომ 10 ტონა რძის მობილიზება ესეთი იოლი არ არის. ბატონ გიორგი, თვითონზე თბილისის მერი შემოგვეჭრება პირდაპირ ჩათვლით ეთერში და მანამდე აუცილებლად მინდა კითხოთ ისეთი მაგარი პროგრამა იქოქება მევენახეობის მიმართულებით, რომ ინატრებდა კაცი ახლა კერძო სექტორში და მან ყოფნას ვიდრე მე და თქვენ სხვადასხვა სექტორებში ვართ. რითია ეს პროექტი? თქვენ როგორც პროგრამის ხელმძღვანელი გამორჩეული, მის ძირითად მახასიათებლებს რას გავუსვამთ ხას? რატო არის სანატრელი დღეს, რომ ადამიანი მაგ ბიზნესში იყოს? დღეს მაგალითად მოგეხსენებათ, სანამ ასეთი კოოპერაციული საწარმოების შექმნის შესაძლებლობა ექნებოდათ მევენახეებს, მათ ერთადერთი საზრუნავი იყო, რომ თქვათ ყურძენს როგორ მოიყვანდნენ და მე შემდგომ ყურძნის რეალიზაციის პრობლემა ჰქონდათ. პრობლემა ჰქონდათ იმ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ახლა არც 1 კილოც არ დარჩენილა რეალიზაციის გარეშე გასულ წლებში, მაგრამ რეალიზაცია ერთია და თქვათ გაზრდილი დამატებითი ღირებულების შექმნისგან მიღებული შემოსავალი მეორე, აი სწორედ ანალოგიურად, მაგრამ ცოტა განსხვავებული დიზაინით არის ეს პროექტი, ვიდრე რძის გადამამუშავებელი საწარმოებისა. მევენახეებს აქვთ შესაძლებლობა უკვე შემოსავალი მიიღონ არა ყურძნიდან, არამედ უკვე მათივე კოოპერატივში წარმოებული ღვინიდან, ანუ სახელმწიფო სრულად 100%-ით, უკვე 100%-ით აძლევს გრანტის სახით 100 ტონა ყურძნის გადამუშავებისათვის საჭირო აღჭურვილობას, მათი თანამონაწილე მათი ნამუშევრის იზრდება, იმიტომ რომ გადამუშავებული ნაწილი კიდევ უფრო მეტად ფასობს, ვიდრე ნედლეული, როგორც ანუ უკვე ღვინის რეალიზაციიდან მიიღებენ ისინი შემოსავალს და არა ყურძნიდან არ ექნებათ პრობლემა, ვთქვათ, შიში იმისა, რომ აი დღეს დაიკრიფოს ჩვენი მისი ყურძენი თუ ხვალ ამინძე დამოკიდებული, როცა თვითონ ჩათვლიან, ზუსტად მაშინ და კრიფავენ, სიმძლავრე ისეთია, რომ საკმარისია მათ მიერ წარმოებული ყურძენი სრულად დაიფისოს. მოხდება დაფინანსებების გაცემა, რა არის მოცულობა იმ თანხის, რომელთაც ეს პროგრამა დაფინანსდება? მევენახეობის პროგრამისათვის წერს 2 მილიონი ნახევარია გათვალისწინებული, ხოლო მაღალმთიანი მესაქონლეობის პროგრამაში 7 მილიონია გამოყოფილი მაღალმთიანი რეგიონების განვითარების ფონდიდან, შესაბამისად წელსვე ამ თანხების ერთნაირად ნაწილდება მაღალმთიანში და მაგალითად კახეთის რეგიონში, სადაც ცოტა განსხვავებული თემაა. თვითონ პროგრამა სხვადასხვანაირად ითვალისწინებს მევენახეობისა, იქ თუ თქვათ კახეთის რეგიონში მინიმუმ თითო მეპაიეს 3000 კვადრატული გაშენებული ვენახი საკუთრებაში რეგისტრირებული უნდა ქონდეს, იმისაც რომ პროგრამაში ჩაერთოს, მაღალმთიან რეგიონებში უკვე 1000 კვადრატული ვენახი საკმარისია. ბატონ გიორგი, და ბოლო კითხვა, როგორც სააგენტოს თავმჯდომარე
რა არის ის მთავარი გამოწვევები, რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ რჩება, რომელს გამოყოფთ 2018 წელს. ეს არ არის მოკლევადიანი თემა და შეიძლება რომ გითხრათ ძალიან მოკლედ და კალაძეც უკვე. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ კვალიფიკაციის დონე უნდა ამაღლდეს ჩვენს ფერმერებში, ვინც არიან კოოპერატივებში ჩართულნი, მათ უნდა ფინანსებზე ხელმისაწვდომობა უნდა გაუჩნდეთ და შესაბამისად უკვე ამის მერე მიეცეთ შესაძლებლობა სრული საწარმოო ციკლი კოოპერაციული შექმნა. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა ამ ეტაპზე. გიორგი მიშელაძე, სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების სააგენტოს ხელმძღვანელი და თავმჯდომარე, მე მადლობას ვუხდი მას სტუმრობისთვის საქმიან დილაში. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ თბილისის მერიას. თბილისის მერი კახა კალაძე მთავრობის ხდომას მართავს და სწორედ ძირითად თემებს, რითაც ხსნის ამ მთავრობის ხდომას გადმოგცემთ პირდაპირ ეთერში. თბილისის პარკირების სისტემის ვებგვერდი და ჩემი თხოვნა იქნება ალბათ რომ ეს ყველაფერი გავაცნოთ მოსახლეობას თუ როგორ უნდა შევიდნენ რომელია ამ ვებგვერდის მისამართი რომლის მეშვეობით ამ ვებგვერდის მეშვეობით მოქალაქეები შეძლებენ როგორც ჯარიმების ისე პარკირების საფასურის გადახდას ასევე გაეცნობიან წესებს და სხვა ინფორმაციას ასევე ამოქმედება თბილისის პარკინგის ცენტრალური ოფისი რომელიც იქნება საბაძის 2 ნომერში სადაც მოქალაქეებს შეუულებრივად მოემსახურებიან ასევე მნიშვნელოვანია ის რომ პარკირებასთან დაკავშირებული ნებისმიერი გადასახადი იქნება შესაძლებელი სწრაფი გადახდის აპარატების ან ბანკების მეშვეობით თბილისის პარკინგის თანამშრომლები აღჭურვილი იქნებიან ყველანაირი ტექნიკით შესაბამისი ტექნიკით რაც სჭირდება თავიანთი საქმიანობისათვის ანუ შეიძლება ითქვას რომ ყველანაირად გამართული იქნება პროცესი, რომელსაც კომპანია წარმართავს. მე მინდა ვთხოვო დედაქალაქის მოსახლეობას, რომ დაიცვან როგორც პარკირების, ისე მომსახურების სარგებლობისთვის აუცილებელი წესები. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჯარიმებიდან შემოსული ყველა თეთრი მიმართული იქნება სატრანსპორტო პოლიტიკის გაძლიერებისათვის და ზოგადად არსებული რეალობა რო შეიცვალოს ამ მიმართულებით მე მხედველობაში მაქვს მიწისქვეშა პარკინგების მოწყობა ზოგადად პარკირების სისტემის გამართვა რომელიც სერიოზულ პრობლემას სამწუხაროდ წარმოადგენს დღეის მდგომარეობით მინდა ასევე შევეხო 26 მაისის ღონისძიებებს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია 2018 წლის 26 მაისი რადგან ჩვენ აღვნიშნავთ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წელს და დამოუკიდებლობის აღდგენიდან 27 წლის იუბილეს. მე თქვენ იცით რომ ჩვენ ყოველწლიურად აღვნიშნავთ ამ დღეს, თუმცა წელს გვინდა რომ ამ მოვლენის აღნიშვნა მხოლოდ ერთი დღით არ შემოიფარგლებოდეს და შეიქმნას ისეთი რამ, რაც თითოეულ ჩვენგანს უფრო ხშირად შეგვახსენებს მის მნიშვნელობას. ამიტომ თბილისის მერია სრულად იზიარებს თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ინიციატივას და აცხადებს კონკურსს სამგზავრო ბარათის ეგრეთ წოდებული მეტრომანის დიზაინზე, რომლის შინაარსი საქართველოს დამოუკიდებლობის ამსახველი იქნება. ეს მეტრომანი დღეს ამგვარად გამოიყურება, მე მგონი ყველას არგებლობთ. ამ ბარათით და გვინდა რომ ამის დიზაინი მთელი წლის განმავლობაში იყოს განსხვავებული, რომელიც იქნება დაკავშირებული ჩვენ დამოუკიდებლობასთან. ამიტომ კონკურსში მონაწილეებს ნებისმიერ ასაკის ადამიანს ექნება შესაძლებლობა მიიღოს კონკურსში მონაწილეობა. ჩემი თხოვნა იქნება რომ აქაც სრული ინფორმაცია მივაწოდოთ თუ სად უნდა გამოიგზავნოს დიზაინი. დღეიდან 24 აპრილის ჩათვლით ყველა მსურველს შეუძლია ესკიზის გამოგზავნა. ამის შემდეგ სპეციალური კომისია გამოავლენს 10 საუკეთესო ნამუშევარს და 5 მაისს უკვე იქნება მიღებული გადაწყვეტილება, იქნება კომისიის მხრიდან შერჩევა თუ რომელი არის გამარჯვებული. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბევრი ადამიანი ჩაერთვება ამ დიზაინის შექმნაში და დაგვეხმარება. მე მინდა ასევე შევეხო ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და გაზაფხულის დადგომასთან ჩვენ ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება დავიწყეთ. ჩვენ დღეიდან ვიწყებთ დიდ დიღომში პეტრიცის ქუჩის სრულ რეაბილიტაციას. ეს არის დაახლოებით 2 მილიონი ლარის ღირებულების სამუშაოები, რომელიც ითვალისწინებს საკომუნიკაციო ქსელის სრულ რეაბილიტაციას, ახალი ასფალტის საფარის დაგებას, ტროტუარების, ბორდიურებისა და
გზის სავალი ნაწილის მოწყობას, ასევე სრულად შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები და მოეწყობა ახალი განათების სისტემა და გამწვანდება გზაგამყოფი ზოლი. სარეაბილიტაციო პროცესი სექტემბრამდე გაგრძელდება. ამავე პერიოდში შეიძლება მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობის სქემაც, რომ ჩვენ ადამიანებს, იქ მცხოვრებ ადამიანებს პრობლემები არ შეუქმნათ და თვითონ სარეაბილიტაციო სამუშაოების შეფერხებაც არ მოხდეს. ამიტომ მინდა ბატონ ირაკლის ბენდელიანს დავავალო, რომ მაქსიმალური ყურადღებით და რაც შეიძლება სწრაფად და ხარისხიანად იქნეს შესრულებული სამუშაოები. მე როგორც ვიცი, ასევე რამოდენიმე ქუჩაზე იგეგმება ინფრასტრუქტურული პროექტები და მოგახსენებია, რომ საზოგადოებას მოგესალმებით. თქვენ როგორც აღნიშნეთ, დღეს უკვე პარალელურ რეჟიმში ვიწყებთ რამოდენიმე დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტს. ეს არის ზემო და ქვემო ფონიჭალაში მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დავიწყეთ ჩვენ. ერთმანეთთან დამაკავშირებელი გზის და გზაგამტარი ხიდის მშენებლობა მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება არის დაახლოებით 2.300.000 ლარი და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ წლის ბოლომდე ეს პროექტი სრულად დავასრულოთ. გარდა ამისა, გლდანის რაიონში მდინარე გლდანულაზე გადასასვლელი ხიდების სრულ სარეკონსტრუქციო სამუშაოებს ვიწყებთ. ესეც მნიშვნელოვანი პროექტია, რომლის ღირებულება დაახლოებით 8 მილიონი ლარი არის და სრულად ამ სამუშაოებს ჩვენ დავასრულებთ იქითა წლის შუა პერიოდი, იქითა წლის ზაფხულისთვის ეს სამუშაოები დასრულდება. დღესვე ვიწყებთ ჩვენ სამუშაოების შესრულებას ვაკეში რამიშვილის ქუჩაზე, რომლის ფარგლებშიც დაგვჭირდება ეტაპობრივად მოძრაობის შეზღუდვაც, რა თქმა უნდა, საპატრულო პოლიციასთან ერთად კოორდინაციაში გავაკეთებთ ამ ყველაფერს. ამ პროექტის ფარგლებშიც განხორციელდება სრულად მიწისქვეშა კომუნიკაციების შეცვლა, ტროტუარების ბორდიულების და გარდა ამ ძირითადი სამუშაოებისა, დედაქალაქის მასშტაბით მიმდინარეობს კიდე რამოდენიმე ქუჩების სრული რეაბილიტაცია. ძალიან კარგი, მადლობა. ჩვენ ეტაპობრივად კიდევ მოგაცვლით ინფორმაციას იმ პროექტებთან დაკავშირებით, რომლის განხორციელება იგეგმება მომდევნო თვეების განმავლობაში. მე აქედანვე მინდა ბოდიში მოუხადო მოსახლეობას გარკვეული შეზღუდვები და შეფერხებები იქნება, როდესაც ეს სამუშაოები ჩატარდება, თუმცა მე მგონი ყველას კარგად გვაქვს გათვითცნობიერებული, რომ ეს სამუშაოები კეთდება ისევ და ისევ ჩვენთვის, ქალაქისთვის და ძალიან სწრაფ ტემპში წარიმართება და რაც თავარია, ეს ყველაფერი უნდა იყოს ხარისხიანად ჩატარებული სამუშაოები. ასევე მინდა შევეხო თბილისის მერის შენობიდან, სადაც თბილისის მთავრობის ხდომა მიმდინარეობს. კახაკალაძე, რა თქმა უნდა, დღევანდელი მთავრობის ხდომა, როგორც წინასწარ იყო პრინციპში ადვილად სავარაუდო, გახსნა სითი პარკის ჩანაცვლების თემით. დღეიდან უკვე პარკირების სისტემის რეგულირებას გააკონტროლებს თბილისის მერია. სატრანსპორტო კომპანია აღნიშნავდა წინა დღეებში, რომ ისინი სრულ მზადყოფნაში არიან, იმისათვის რომ ეს ვალდებულება იკისრონ. ამავე დროს აღნიშნავენ, რომ სრული შემთხვევაში სითი პარკის თანამშრომლები იქნებიან მათთან დასაქმებულები, ისევე მათივე ინფორმაციით, მატერიალური ბაზის, ასე ფიზიკური ძალის მიმართულებით სრულ მზადყოფნაში არიან და მოკლედ მოვალეობის შესრულება სწორედ დღეიდან 10 აპრილიდან შეუდგებიან. წინასწარი ინფორმაციით ავტობუსების კონტროლიერებს თბილისში პარკირების კონტროლის დაევალება. დედაქალაქის მერმა ასევე დაანონსა, რომ იქნება კონკრეტული ვებგვერდი, სადაც შესაბამისი ინფორმაციის მიღება პარკირებისთვის, ნებართვის აღების, შესაბამისი ჯარიმების თუ სხვა უფლებების შესახებ მოქალაქეებს სულ რამდენიმე საათში ექნებათ. ყველა დამატებით ინფორმაციისთვის თბილისის მერის ადმინისტრაცია გასცემს სწორედ ამ ვებგვერდის საშუალებით საინტერესო ინფორმაციებს. თბილისის მერმა ასევე რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტი დაანონსა, უბრალოდ საუბარი იყო მის მოადგილეზე. რომელმაც ამ რამდენიმე ინფრასტრუქტურული პროექტის, რომელზეც ალბათ უფრო მეტი დეტალები გვეცოდინება სულ რამდენიმე წუთში. ხო, ერთ-ერთი პროექტის მიხედვით, რომელიც მე გადავამახსოვრ და იყო ის, რომ ვაკეში გარკვეულწილად რამიშვილის ქუჩიდან გამომდინარე, სადაც სამუშაო უნდა ჩატარდეს, გადაადგილება იქნება შეზღუდული და შეცვლილი. ხო, სადაც კი მოხდება ეს ინფრასტრუქტურული პროექტები. წინასწარ მერია იხდის ბოდიშს შექმნილი უხერხულობიდან გამომდინარე. მე მაგალითად წინას აღდგომო არათუ განწყობას, არამედ დღეებს დავტოვებდი, იმიტომ რომ წარმომიდგენია ამ პროექტებიდან გამომდინარე, რომელიც აუცილებლად გასაკეთებელია და ხარისხიანად დავტოვებდი რეალურად, მაგრამ ამის ფუფუნება სამწუხაროდ არ აქვს. კარგი, სულ მალე და მეტი BMG-ზე იქნება ინფორმაციები, რაზეც კახაკალაძე და დედაქალაქის მთავრობა
საუბრობდა პირდაპირ ეთერში მთავრობის ხდომა, რომელიც დაახლოებით 12 წუთია, რაც მიმდინარეობს. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე. ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი გელით, სხვათა შორის საკმაოდ საინტერესო. ნახეთ და დათქვით და შემდგომ უკვე კი ბატონო გაზაფხულიც მოვიდა და შემდგომ უკვე ტურიზმის რუბრიკით ჩემო ბატონო დათქვით. მაია სიდამონიძეც მოვიდა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ქვეყანაში ტურისტების მოზიდვის მიზნით რუსულ არხს რასია $1 მილიონ გადაუხდის. როგორ აფასებს ამ გადაწყვეტილებას კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლობა და როგორია სამოქალაქო სექტორის პოზიცია? მარიამ ადამიანი იმუშავა ამ თემაზე. მარიამ, დილა მშვიდობის, ადასტურებენ თუ არა თავად ადმინისტრაციაში ინფორმაციას და რა დეტალებია ამ დროისთვის შენთვის ცნობილი? დილა მშვიდობის, ანა, საქართველოს ხელისუფლება ტურისტების მოზიდვის მიზნით რუსულ არხს $1 მილიონ გადაუხდის. ინფორმაციას ადასტურებს, თუმცა ოფიციალურ განცხადებას არ აკეთებს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ საქართველოს შესახებ ზაფხულის სეზონის სარეკლამო კამპანიის ორგანიზებისათვის ადმინისტრაციამ $1,500,000 ღირებულების ხელშეკრულება გამარტივებული შესყიდვით ჩეხურ კომპანიასთან გააფორმა. ალიანს მედია კი იზრუნებს რეკლამის რასია 1-ის ეთერში განთავსებაზე. მიზანი კი ის არის, რომ ტურისტების მოსაზიდად 1 თვის განმავლობაში საქართველოს შესახებ სარეკლამო რგოლები გავიდეს, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ საგანგებოდ არის შერჩეული სახელმწიფო არხი რასია 1, რომელიც 2008 წელს, როდესაც გორი იბომბებოდა, შენობებს ცეცხლიაკი და ხოლო მშვიდობიანი მოსახლეობა იხოცებოდა, აწერდა წარწერა ცხინვალს და დაბომბილ ცხინვალად ასახებდა. ეს არის არხი, რომელიც ყოველდღიურად საქართველოს დაკნინებას ცდილობს და ცნობილია თავისი ანტიქართული იდეოლოგიით. ეს ჩემი აზრით არის ძალიან უარყოფითი მოვლენა, იმიტომ რომ ღვინიდან გამომდინარე უნდა შევიგნოთ ერთი რაღაცა, რომ რუსული ბაზარი ეს არის პოლიტიკაზე მიმული ბაზარი. შესაბამისად, რაც არ უნდა კამპანიები ვაწარმოოთ კონკრეტული ადამიანების გადაწყვეტილებაზე, შეიძლება აბსოლუტურად მთელი ჩვენი გათვლები, ანუ არაპროგნოზირებადია რა ამ შემთხვევაში. გარდა ამისა, ანუ რუსი ტურისტი, თქვათ, ჩვენი აზრით უკვე საკმარისად არის ქვეყანაში და ეს არ არის ის ბაზარი, რომელზეც ინტენსიურად ნავიმუშაოთ, რომ უნდა მოვიზიტოთ. სამოქალაქო სექტორისაგან განსხვავებით სახელმწიფოს გადაწყვეტილებას არ აპროტესტებს კერძო სექტორის წარმომადგენლების ნაწილი. გამომდინარე იქიდან, რომ რუსი ტურისტების მოთხოვნები პრიმიტიულია და თანაც მიუხედავად ქვეყანაში არსებული მომსახურების არც თუ ისე მაღალი ხარისხისა, ისინი მაინც ბევრ ფულს ხარჯავენ, ამიტომაც ამ ბაზრიდან ტურისტების გაზრდილი ნაკადი მათთვის ეკონომიკური თვალსაზრისით მომგებიანია თან, როგორც ჩანს ნებისმიერ ფასად. თუმცა ცხადია, არის ნაწილი, რომელიც ფიქრობს, რომ ეს გადაწყვეტილება საგანგაშოა და რომ ამ ნაბიჯით ოკუპაციის ცნებაც კი აზრს კარგავს.
ის ფაქტი, რომ საქართველოს მოძულე ტელევიზიას, რომელიც მხოლოდ ნეგატიურ ინფორმაციას გადასცემს საქართველოს შესახებ და საქართველოს ამ დროს მარკეტინგისთვის ამხილად თანხას უხდის $1,000,000. წარმოუდგენელი ფაქტია. აი, როგორ გითხრათ, შემაშფოთებელიც არის და დიდ შეცდომასაც მიმაჩნია პირადად მე, მაგრამ ორი ბოლო დღეების განმავლობაში რამდენიმე წამყვან სერიოზულ ტუროპერატორებს ვესაუბრე, მათი აზრი რომ მომესმინა, ამიტომ თამამად შემიძლია თქვა, რომ შემოყვანის ტუროპერატორები და აქედან არის რამდენიმე ძალიან დიდი და ძლიერი, არც ერთი არ ეთანხმება ამ ფაქტს და არ მიგვაჩნია, რომ ეს სწორია. განსაკუთრებით სეზონის დასაწყისისთვის, იმიტომ რუსები ისედაც ჩამოდიან. ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ რუსეთი არასტაბილური ქვეყანაა და როდესაც მას ნახევარი მსოფლიოს სანქციებს უწესებს, ხოლო დიპლომატიურ კორპუსს სხვადასხვა ქვეყნიდან აძევებენ ამ დროს საქართველოს, რომელიც დასავლეთის მოკავშირეა $1,000,000 უხდის ქვეყანას მარკეტინგულ კამპანიაში, რომელმაც სულ მცირე ბოლოდროინდელი მონაცემები რომ გავიხსენოთ, ადამიანი გაიტაცეს, მოკლეს ერთი თვე დაგვრცინოდნენ, დაგვამცირეს, ფეხები გაიწმინდეს ჩვენზე და ვერც ვერაფერს ვაკეთებთ, გარდა იმისა, რომ ტურისტები მოვიზიდოთ ამ ქვეყნიდან. აქვე დავამატებ, რომ ვიდეო რგოლები საქართველოს შესახებ რასია ერთის ეთერში აპრილიდან გავა და ერთი თვის განმავლობაში იტრიალებს არხზე. მადლობა მარიამს. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. $1,000,000 მოგება რა ფასია და რამდენად გვიღირს ამ ფასად ტურისტების მიღება ყოველთვის ინფორმით, რომელიც შეარჩია ამ კონკრეტული გადაწყვეტილებით ადმინისტრაციამ. მაია სიდამოიძე გააგრძელებს სტუმრებთან ერთად საუბარს. დილიანის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი, დღეს მას მისლობს ჯონი კაპანაძე, სათავგადასავლო ტურიზმის ასოციაციის დირექტორს. რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება იათაბაგარით, საქართველოს ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე. მაია, დილა მშვიდობის, მიესალმები შენ სტუმარს, ველოდებით იას და ვიწყებთ საუბარს. დილა მშვიდობის, ანა, მარიამს დიდი მადლობა საინტერესო სიუჟეტისთვის. ნამდვილად ვფიქრობ, არის დიდი შეცდომა, როცა საქართველოს მოქალაქეების გადასახადებიდან ქვეყანა ხარჯავს $1,000,000 რუსეთის სახელმწიფო არხზე, რომელიც რეალურად ვიცით ყველა, რომ ტურისტულადაც, საექსპორტოდაც არ არის სტაბილური ბაზარი და არის პოლიტიკაზე მიბმული. თუმცა, ვიდრე ასე ვთქვათ, ჩემს პირად აზრებს მაყურებელს თავს მოვახვევთ და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის გავიგოთ კერძო სექტორის პოზიციაც, რამდენად ისინი თვლიან ამ ნაბიჯს სწორად საქართველოს სახელმწიფოს მხრიდან. ჯონი, დიდი მადლობა, რომ ეთერში გვესტუმრეთ. პირველი ჩემი შეკითხვა იქნება ამ თემასთან დაკავშირებით, რამდენად ფიქრობთ რუსეთს სჭირდება და ამ ბაზარს ზოგადად განვითარება? ანუ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იმ პოლიტიკურ ფონზე ალბათ, რომელიც დღეს არის ჩვენსა და ჩვენს ჩრდილოეთ მეზობელს შორის, მსგავსი ნაბიჯის გადადგმა აბსოლუტურად მინიმუმ უტაქტობა იყო და საკუთარ ღირსებაზე უარის თქმა იყო. და კიდევ ერთი ძალიან მარტივი გამოთქმაა, რომ ღია კარს ვამტვრევთ ალბათ უბრალოდ და მეც არაფერს არ ვაკეთებთ, რომ რაღაცა გვინდა მოვიზიდოთ ტურისტები იმ ქვეყნიდან, რომლიდანაც თუ შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებს გადავხედავთ, საკმაოდ ბევრი ადამიანი შემოდის, როგორც სახმელეთო გზით, ისე საჰაერო გზით და ნუ რა აუცილებელი იყო. გვერდზე გადავდოთ, რამდენად მარკეტინგულად მნიშვნელოვანი არის ერთი თვე სარეკლამო რგოლებმა იტრიალონ მხოლოდ ერთ არხზე, ალბათ ეს არ იქნება გამართლებული. კი, რა თქმა უნდა, ანუ გამართლებული, ანუ არ ჭირდება ალბათ საქართველოს პოპულარიზაცია რუსეთში, ვიცით რომ ძალიან დიდი ხნის მანძილზე ვიყავით. პოსტსაბჭოთა სივრცის ნაწილი, ძალიან კარგად იცნობდნენ საქართველოს, იციან მისი ტურისტული პოტენციალი რა არის, მისი შესაძლებლობები და ყოველთვის მოდიან, ნუ ყოველ შემთხვევაში მე პირადად კერძო სექტორში, ვინც დასაქმებულნი არიან, ჩემი მეგობრები, მათგან არ გამიგია, რომ სიმცირეა, ესე ვთქვათ, რუსი ტურისტების, არის პრობლემა, რომ უმუშევრები არიან, არ აქვთ, ესე ვთქვათ, მოთხოვნა, ესე არ არის, ყველა დაკავებულია, ვინც რუსულ სეგმენტზე მუშაობს და ყველა ბედნიერად გზნობს თავს და ეს 1,000,000 რა საჭირო იყო. ალბათ მადლიერების ნიშნად გადაულის ხესა. მადლიერების ბონუსი. ხო, ეს იყო 1,000,000 რომ რაღაც ჩაურიცხონ. რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ გაუმართლებელია, უფრო საინტერესო ბაზრები არსებობს, მაგალითად, ჩემთვის პირადად სათავგადასავლო ტურიზმში ვარ და უფრო მეტად აფასებენ ეკოლოგიას, უფრო მეტად აინტერესებთ შენი ქვეყანა, უფრო მეტად უფრთხილდებიან გარემოს, უფრო მეტად ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანია მათი ვიზიტი ჩვენ ქვეყანაში. ამ მიმართულებით რომ დაგვეხარჯა ეს 1,000,000 და კიდევ უამრავი პრობლემის მოსაგვარებლად, რომელიც რეალურად გვაქვს ჩვენ
ქართულ ტურიზმში ძალიან კარგი იქნებოდა. როგორ ფიქრობთ, რა არის სხვა კერძო სექტორის წარმომადგენლების პოზიცია? რამდენად არის აზრთა სხვადასხვაობა? თუ არიან ინიციატივები, რომლებიც ეთანხმებიან, რომ ამ ბაზარზე რეკლამა საჭიროა? კი, არის ნამდვილად აზრთა სხვადასხვაობა. ანუ ჩემი მეგობრები, ვინც კიდევ ერთხელ ვამბობ, მუშაობს რუსულ სეგმენტზე, მათთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ეს ბაზარი იყოს მათთვის სტაბილური და მუდმივად ჩამოდიოდეს რუსეთიდან. თუმცა ისინი ფიქრობენ, რომ ეს ერთთვიანი სარეკლამო რგოლები რუსია ერთის არხზე, ანუ დამატებით რუს ტურისტს შემოიყვანს საქართველოში. ყოველ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ კერძო სექტორის დაკვეთა არ იყო, რომ რუსეთის პირველ არხზე დატრიალებულიყო სარეკლამო კლიპი საქართველოს შესახებ. მათთვისაც, ვინც მუშაობს ამ სეგმენტზე. ვინც მუშაობს რუსულ სექტორზე, არის ერთი ვარიანტი, რომ იცი სულ ჩავკეტოთ ეს ბაზარი თუ ამ ჩვენი პოლიტიკური ბატალიებიდან გამომდინარე უარი ვთქვათ ამ ბაზარზე, მაგრამ ამაზე არის უამრავი ადამიანი ბიმბული ეკონომიკურად. მათი ოჯახები, შვილები, მძღოლები, რა ვიცი, სასტუმრო ქსელები, ყველაფერი მოკლედ და საკმაოდ ვიცით, რომ დიდ წილს იკავებს რუსული ბაზარი და ამ თვალსაზრისით, ჩემი აზრით, გამართლებული შეიძლება იყოს მათი მხრიდან ის, რომ რუსული ბაზარი ჭირდებათ მათ და მათთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, მაგრამ ის, რომ 1 მილიონი გადაურიცხო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ბღია კარია და კიდევ შევამტრიოთ ძალიან სისულელი მგონია. ფიქრობთ თუ არა, რომ ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი წინაპირობა იმისი, რომ მალე საქართველოს ოფიციალურად იქაურ გამოფენებსაც დაესწრო, სადაც ცალ-ცალკე სტენდები წარმოდგენილი არიან აფხაზეთი და ოსეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები. იცი როგორი რაღაცაა, ერთი რაღაცაა ძალიან მარტივი რა. არის პრინციპები და ღირსება და ამაზე თუ იტყვი უარს ზოგადად რა, იმიტომ რომ ეკონომიკური სარგებელი იყო, მაშინ ყველაფერი ნებადართულია ახლა, ანუ ახლა წარმოიდგინეთ ეს დატუნაშვილის საქმე ძალიან რეზონანსული და მნიშვნელოვანი და ამ ყველაფრის ფონზე ჩვენი შემხედრი ნაბიჯი, ხო? ცოტა გაუგებარია ჩემთვის პირადად რა. ჩვენი იათ შემოგვიერთდა და პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა ეთერში სტუმრობისთვის. ჩვენ განვიხილავდით, რამდენად დღევანდელ დღეს საჭირო არის ასეთი ტიპის მარკეტინგული კამპანიების წარმოება რუსეთში და რამდენად თუნდაც განავითარებს ეს ერთთვიანი სარეკლამო რგოლი და გაზრდის რუს ტურისტებს საქართველოში, როგორ ფიქრობთ? პირველ რიგში რუს ტურისტებს ალბათ გაზრდის, მაგრამ გააჩნია რას მივიღებთ შედეგად უფრო გრძელვადიან პერიოდში და შეკითხვაზე რამდენად სწორია მიმაჩნია რომ არ არის სწორი. განსაკუთრებით დღევანდელ დღეს. ეს შეიძლება გამართლებული ყოფილიყო იმ შემთხვევაში, როდესაც ზამთრის წინა პერიოდში, მით უმეტეს იმ შემთხვევაში მე გუდაურში რომ რაღაცნაირად უფრო დამაჯერებელი გამختارიყო რუსი ტურისტებისთვის, თუნდაც ხარისხის აბაგიროების და ასე შემდეგ, ეს კიდე გამართლებული იქნებოდა და ისეთ მომენტში, როდესაც საქართველოს წლები უამრავი ფული, ენერგია დახარჯა დასავლეთ ევროპის ბაზარზე გასასვლელად, ასევე ჩრდილო ამერიკის, იაპონიის და ასე შემდეგ და უცებ ხდება მოულოდნელად რაღაცა, ეს ნიშნავს, რომ ქვეყანას არ აქვს სტრატეგია არანაირი. და საერთოდ ეს სტრატეგია რომ დაიწერა, ან გვაჩვენონ, ჩაგვახედონ, რა წერია, თუ გვაქვს, რატომ არ მივყვებით. და რაღაც ისე გამოდის, რომ რაღაც ხელისუფლებები იცვლება, ადამიანები იცვლებიან, მოდიან და ორი ნაბიჯი წინ და რაღაც სამი უკანთან არ ვიცი, შესაძლებელია. სტრატეგია რომც ჰქონდა, ეს იმდენ სპონტანურად მოხდა და პირდაპირ შესყიდვის ფორმით, ასე ვთქვათ, მთავრობის დადგენილებით გამოყვეს ეს ბიუჯეტი და გააფორმეს კონტრაქტი, რომ რეალურად ალბათ სტრატეგიის ნაწილი ისედაც არ იქნებოდა, დარწმუნებული ვარ, არ იქნებოდა და პირადად მე არა მხოლოდ მე, იმიტომ რამდენიმე ტუროპერატორს ვლაპარაკ ვესაუბრე ამ თემასთან დაკავშირებით, ამიტომ მე არ მინდა მხოლოდ ჩემი აზრი ვინმეს მოვახვიო, მაგრამ ზუსტად იმ წამყვან ტუროპერატორებს, რომლებიც ალბათ 20 წელია ბაზარზე არიან და ძალიან სტაბილურად, მათთვისაც მიუღებელია ეს ყველაფერი. ანუ რეალურად ჩვენ ვამბობთ, რომ რუსეთი ერთ-ერთი ყველაზე ტურისტული რაოდენობებით მნიშვნელოვანი ბაზარი არის ამ დროისთვის საქართველოსთვის და მთლიანად უარის თქმა ამ ბაზარზე ალბათ ბევრისთვის ძალიან ძნელი იქნება კერძო სექტორის წარმომადგენლისთვის. თუმცა ამ კონკრეტულ ბაზარზე ფულის ჩადება ალბათ არის დაკარგული შესაძლებლობა იმისი, რომ თუნდაც სხვა ახალი ბაზრებიც განმოვითაროთ. მე მიმაჩნია, რომ რუსეთი ნამდვილად არასტაბილური ბაზარი და
ამის ისტორია უახლეს წარსულში ჩვენ გვაქვს ისე როგორც სხვა ქვეყნების, სადაც რუსები დადიოდნენ დასასვენებლად, თურქეთი იქნებოდა თუ ეგვიპტე, ნებისმიერ მომენტში შეიძლება ეს შეწყდეს. ნებისმიერ მომენტში შეიძლება ელემენტარულად მათმა პრეზიდენტმა ამისი კარგი გამოცხადება. ღვინოზე შეიძლება ნამდვილად შეწყდეს, ამისთვის იყო ზუსტად რომ თავი დავიზღვიოთ და ცოტათი სწორი გადაწყვეტილები მივიღოთ, სწორად დავგეგმოთ, გავხადოთ დასავლეთი ჩვენთვის უფრო სტაბილური. საბოლოო ჯამში თან მაინც თქვენ მოგეხსენებათ წლებია, გარდა იმისა, რომ ჩართული ყავით თავიდან ბოლომდე, მას შემდეგ ყველაფერს თვალყურს აძევნებთ, როგორ ვითარდებოდა ეს მოვლენები და დაიწყო საქართველომ იმ ამბიციით, რომ ჩვენ გვინდოდა მაღალი ხარისხის ტურიზმი და რაც დრო გადის, ჩამოვდივართ უფრო დაბალი ხარისხის ტურიზმზე და მით უმეტეს საკმაოდ არასტაბილურ მდგომარეობაში, იმიტომ რომ თუნდაც ის ფაქტი, როგორ მივიღეთ ეს მილიონობით ვიზიტორი ქვეყანაში, ვინც საზღვარი განმონახა. ჩვეულებრივ საზღვრები გავაღეთ და შემოვუშვით, მეტი კი არაფერი არ მომხდარა, განსაკუთრებული. ამ დროს გვინდა დახვეწილი ტურიზმი, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებთ, კი არა, ძალიან ცოტას ვაკეთებთ იმისთვის, რომ გქონდეს სამომავლო. ამისთვის ალბათ მნიშვნელოვანია მარკეტინგული სტრატეგია, დივერსიფიცირება ბაზრების, რომ ეს დამოკიდებულება თუნდაც არასტაბილურ რუსეთის ბაზარზე იყოს მომავალში ბევრად ნაკლები და პირიქით არ გაიზარდოს, რაც სწორედ ეს ალბათ მარკეტინგული აქტივობა პირიქით ხელს შეუწყობს მომავალში. იცით რა, მილიონი კი არა, 9 მილიონი ევრო რო დაეხარჯა საქართველოს გერმანულ ბაზარზე, ზამთარ ზაფხულ 4 სეზონის განმავლობაში. მთელი გერმანული ბაზარი იქნებოდა საქართველოში თავისი იაფიანი თუ ძვირიანი ავიაკომპანიებით, რაც იქნებოდა, ამას არ ვიყენებთ და ძალიან გულდა საწყვეტია ეს ყველაფერი და ის ქვეყნები, რომლებიც თითქოს ერთი პერიოდი ოდენავ წამოიწია, რაღაც ისე მოდის, რომ ძალიან სუსტად ვითარდება. მე გულისხმობ თუნდაც იმ დიდ ქვეყნებს, ევროპის, იტალიიდან მოყოლებული და აგერ ლანგარზე დადებული დევს ჩრდილოეთ ევროპა, რომელსაც, რა ვიცი, რაში ვიყენებთ ერთი-ორჯერ ტურისტებს ჩამოვიყვანთ, პრეს-ტურები იქნება თუ ინფოტურები, რაც არის ზღვაში წვეთი. და თავად ევროპელი მკვლევარები, ტურიზმის შეფასებლები თან მოგეხსენებათ, ყველაზე მეტი არიან გერმანიაში, რომლებიც ამას უსწავლობენ და ზეპირად იციან რა მიმართულებები ვითარდება მთელ სოფლიოში. სისტემატურად ამას გაუბნებიან, ანუ გამოჩნდებით ერთხელ ან ორჯერ წელიწადში და მათ თავდება, რაც არის საკმარისი. საქართველოს რომ იყოს წარმოდგენილი დიდი დოზებით, სწორად 1 მილიონი დოლარი გერმანიაში რომ დაგვეხარჯა, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეფექტური იქნებოდა შემდგომში მათი? ეფექტური იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ქვეყანა გვექნებოდა ამისთვის მომზადებული და სერვისი გვექნებოდა. ამ შემთხვევაში ეფექტური იქნებოდა. ეს ყველაფერი პარალელურ რეჟიმში უნდა ხდებოდეს და ის რაც ვიცით რომ გერმანელებს სიღრმისეულად უყვართ კულტურა, სადაც ჩვენ უკვე ძალიან მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ გადავაქციეთ უამრავი კულტურის ძეგლი, როგორ გითხრათ, გავათანამედროვეთ, რაც მათ არ აინტერესებდა. ეს პროცესი ისეთი ტემპით გრძელდება, რომ როგორც ხალხი გადაცემა უნდა მიუძღვნათ იმას, როგორ კარგავთ კულტურულ ტურიზმს ნელ-ნელა საქართველოში, რაც თითქოს წარმოუდგენელი იყო და მე ერთი კითხვა მაქვს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სამოქმედო გეგმის ნაწილი ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, ინვესტიცია რუსულ ბაზარზე არ იყო. ალბათ გარკვეულწილად ეს იყო დავალების ფორმით, მოდი დავარქვათ ესე. თუმცა თქვენ რომ ყოფილიყავით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის უფროსი მოაწერდით თუ არა? არ მოაწერდე, გადავდგებოდი და არ შემეშინდებოდა ნამდვილად. ალბათ მეც ასე ვიზამდი ნამდვილად. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ ალბათ არც მე და არც თქვენ არ ვართ ეს თქვენ ამ მოწოდებასაც თქონდა გიორგის არ უკეთებთ, მაგრამ ალბათ არსებობს რაღაცა ღირებულებები და პრინციპები ბიზნესის იქით. ჩვენ ყველანი ტურისტულ ბიზნესში ვართ და რა თქმა უნდა გვყავს რუსი ტურისტები და ვემსახურებით მათ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც მათ მაჰათმა განდის აქვს ერთ ძალიან კარგი ფრაზა ნათქვამი რა, ბიზნეს მორალის გარეშე ეს არის დამღუპველი და მაგას ვაკეთებთ ალბათ ბიზნეს მორალის გარეშე და აი ხარისხიან ტურისტი ამბობდა აი 4 რამ, რაზეც მე სულ მეფიქრება, რაც უნდა მოწესრიგდეს. პირველი არის ინფრასტრუქტურა, შემდეგი არის საგანმანათლებლო ბაზარო, პროფესიონალები მივაწოდოთ ტურიზმს ყველა სფეროში ან ყველა მიმართულებით, პლუს საკანონმდებლო, სადაც რეგულირებული იქნება ყველას უფლება-მოვალეობა და უშუალოდ როგორც ასოციაციების წარმომადგენლები ხშირად გაქვთ კომუნიკაციები. არა მარტო ამ თემაზე. ამ საკითხებზე თუ ამ საკითხების განხილვა ხდება? კი, მაგრამ იცით რა არის ინფრასტრუქტურა შეიძლება რაღაც კეთდებოდეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამთო საფეხმავლო ბილეთები ხდება და აქტიურად, იმიტომ რომ მოგეხსენებთ არსებობდა ეკონომიკის სამინისტროსთან არსებული ტურიზმის მრჩეველთა საბჭო, რომელსაც ვადა გაუვიდა და უკვე მე რამდენი წელია ვიხვეწებით რომ ეს აღდგეს და როგორც ჩანს ოფიციალურ წელებიც კი შეტანილი, რატომღაც არ
არ ხდება. მე ვიცი რომ გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში მიდის კომუნიკაცია, კოორდინაცია, თუმცა რამდენად აი რუსეთის ბაზარზე $1 მილიონი ჩადება იყო შეთანხმებული კერძო სექტორთან. როდესაც ხდება ესეთი სერიოზული დიდი გადაწყვეტილებები ბიზნეს ასოციაციებთან, ტურიზმის ბიზნეს ასოციაციებთან არ ხდება მათთან არ ხდება რაღაცა კომუნიკაცია ესეთი. ანუ მოჩვენებითი ხასიათის არის ხოლმე. ანუ ეს 1 მილიონი როდესაც დაიგეგმა რომ გადაერიცხათ, რა თქმა უნდა, არავინ არ იყო მოსჩართული. შევიტყვეთ მოქალაქეებმაც და კერძო სექტორთან. მიუხედავად იმისა, რომ თვალყურს ვადევნებთ და ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ სულ გვინდა რომ ვიცოდეთ საით მივდივართ და რა იგეგმება ქვეყანაში და ჯონის სიტყვებს ეს რასაც დავამატებდი ამ ინფრასტრუქტურულ მომსახურებაო ახალი ის გამოჩნდა ტენდენციები რომ ადრე როდესაც წლების წინას შეიძლება ამ წუთასაც ჯერ არ გვაქვს ეს რომ სად წავიყვანოთ ტურისტები რა ვაჩვენოთ მაგრამ მე ეჭვი მაქვს რომ არ დადგება ეს პრობლემა საქართველოში იმიტომ რომ იგივე თუ დაცულ ტერიტორიებზე საავტომობილო გზები გაივლის თუ ის ხეობები რომელიც ჯერ არ არის დაცული ტერიტორიები მაგრამ იქაც ეს გაუთავებელი დიდი ჰესები ჩვენ არ ვარ წინაღე პატარა ჰესები აქვე თუმცა დაუგეგმავად მოხდება ჩარევა საოცარი რაღაცები გეგმება საქართველოში და თუ ესე გაგრძელდა იყო შემიძლია თამამად გამოწოდა 5 წლის მერე ისეთი ის დაგვიდგება რომ ჩვენ ვეღარ ვიტყვით რომ ეკოტურიზმი გვაქვს ან ბუნება ან რაღაც სხვა მიმართულებით არ ვიცი მოკლედ სად მივდივართ ერთია ესე ვთქვათ წარმოგვიდგენია რომ ჩვენ ვავითარებთ ტურიზმს ზოგადად ქვეყანაში და ვფიქრობთ რომ ამ მიმართულებით დანარჩენი სამყაროსთვის მნიშვნელოვანი ვართ მაგრამ ეკონომიკის სამინისტრო თუ სხვადასხვა სამინისტროები სხვადასხვა მიმართულებით მიაქანებენ ამ ქვეყანას ანუ ის რაც მნიშვნელოვანი და ხელშესახებია ჩვენთვის კარგად გავიგეთ სად მივექანებით კურსი მთლიანი საერთაშორისო იქნება თუ ტურისტული მკვეთრად არის რუსეთისკენ აღებული სამწუხაროდ ჩვენი რუბრიკის დრო სამწუხაროდ იწურება ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის მე შემდეგ სამშაბათამდე დაგემშვიდობებით და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ჩვენი მაყურებლებიც იზიარებენ იმ პოზიციას რომ რუსულის ბაზარზე $1 მილიონი დახარჯვა არის ალბათ საკუთარი ღირებულებების ღალატი. მადლობა მაიასი და მონძეს და მის სტუმრებს ილეონის ბიზნეს სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი დღეს ჯონი კაპანაძე სადავკადაზოგადო ტურიზმის ასოციაციის დირექტორზე ია თაბაგარს საქართველოს ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარეს მასპინძლობდა ჩვენ უბრუნდებით თბილისის მერიას ნინი ლონგურაშვილი შემოგვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში და გაგვეცნობს ყველა იმ დეტალს რომელზეც თბილისის მერის თბილისის მთავრობის ხდომაზე შედგა საუბარი ნინი დილა მშვიდობის რა დარჩა ჩვენი ყურადღების მიღმა რომელიც ვერ მოხდა პირდაპირ ეთერში ჩართვისას სულ რაღაც რამდენიმე წუთის წინ რა განცხადებები გაკეთდა და რას გეგმავს თბილისის მერია რა სიახლეები გაგვეცნო კახაკალაძე დილამშვიდობის ანა მივესალმები ჩვენ მაყურებელსაც დღევანდელი მთავრობის ხდომა თბილისის მერმა კახაკალაძემ სიტი პარკის საკითხით გახსნა დღეიდან უკვე თბილისის მერიამ სიტი პარკთან დადებული ხელშეკრულება შეწყვიტა შესაბამისად 10 აპრილიდან უკვე კანონდამრღვევებს თბილისის სატრანსპორტო კომპანია დააჯარიმებს ასევე მისი თქმით შეიქმნა უკვე ვებგვერდი რომლის მისამართიც მაყურებელს და მკითხველს BMG-ს ვებგვერდზე შეუძლია ნახოს და სწორედ აი ამ ვებგვერდის საშუალებით მათ შეუძლიათ უკვე რომ ჯარიმების და პარკირების საფასურის გადახდა შეძლონ. დღეიდან დედაქალაქის პარკირების სისტემის მენეჯმენტს თბილისის სატრანსპორტო კომპანია განახორციელებს. მინდა გითხრათ, რომ კომპანიაში არის სრული მზადყოფნა, რომ პარკირების სისტემის მენეჯმენტი ტრანსპორტირებამ განახორციელოს. მინდა მოგაწოდოთ რამდენიმე ინფორმაცია შეიქმნა თბილისის პარკირების სისტემის ვებგვერდი და ჩემი თხოვნა იქნება ალბათ რომ ეს ყველაფერი გავაცნოთ მოსახლეობას თუ როგორ უნდა შევიდნენ რომელია ამ ვებგვერდის მისამართი რომლის მეშვეობით ამ ვებგვერდის მეშვეობით მოქალაქეები შეძლებენ როგორც ჯარიმების ისე პარკირების საფასურის გადახდას ასევე თბილისის მერიამ ყურადღება გაამახვილა 26 მაისის ღონისძიებასთან დაკავშირებით მისი თქმით წელს არ იქნება ერთდღიანი ღონისძიება და ეს იქნება ეს გასტანს რამდენიმე დღეს ასევე დღეიდან უკვე როგორც თბილისის მერმა განაცხადა გამოცხადდა კონკურსი დიზაინზე ტრანსპორტის ბარათის დიზაინზე რომელიც იქნება 26 მაისის ამსახველი და იმ მოქალაქეებს რომლებსაც სურთ რომ მათი დიზაინით შეიქმნას ეს ბარათი უკვე შეუძლიათ რომ ესკიზი თბილისის მერიის მისამართზე გადმოაგზავნონ. ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია 2018 წლის 26 მაისი, რადგან ჩვენ აღნიშნავთ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წელს და
დამოუკიდებლობის აღდგენიდან 27 წლის იუბილეს. ამიტომ თბილისის მერია სრულად იზიარებს თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ინიციატივას და აცხადებს კონკურსს სამგზავრო ბარათის ეგრეთ წოდებული მეტრომანის დიზაინზე, რომლის შინაარსი საქართველოს დამოუკიდებლობის ამსახველი იქნება. ეს მეტრომანი დღეს ამგვარად გამოიყურება, მე მგონი ყველას სარგებლობთ ამ ბარათით და გვინდა რომ ამის დიზაინი მთელი წლის განმავლობაში იყოს განსხვავებული, რომელიც იქნება დაკავშირებული ჩვენ დამოუკიდებლობთან. ასევე თბილისის მერი ინფრასტრუქტურულ სამუშაოებსაც შეეხო. დღეიდან უკვე სამუშაოები იწყება დიდიღომში, პეტრიძის ქუჩაზე, ასევე ქვემო და ზემო ფონიჭალაში, ასევე რეაბილიტაცია ჩაუტარდება გლდანულას ხიდს და ასევე ვაკეში რამიშვილის ქუჩაზე. მე მინდა ასევე შევეხო ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და გაზაფხულის დადგომასთან ჩვენ ძალიან ბევრი პროექტის განხორციელება დავიწყეთ. ჩვენ დღეიდან ვიწყებთ დიდიღომში პეტრიცის ქუჩის სრულ რეაბილიტაციას. ეს არის დაახლოებით 2 მილიონი ლარის ღირებულების სამუშაოები, რომელიც ითვალისწინებს საკომუნიკაციო ქსელის სრულ რეაბილიტაციას, ახალი ასფალტის საფარის დაგებას, ტროტუარების, ბორდიურებისა და გზის სავალი ნაწილის მოწყობას, ასევე სრულად შეიცვლება მიწისქვეშა კომუნიკაციები და მოეწყობა ახალი განათების სისტემა და გამწვანდება გზაგამყოფი ზოლი. ასევე კახაკალაძემ თბილისის მერის მოადგილეს მაია ბითაძეს დაავალა საგაზაფხულო სამუშაოების გაკონტროლება, რაც ეხება გამწვანებას და ქუჩების მორეცხვას. ასევე თბილისის მერმა დღევანდელი მთავრობის ხდომა დაასრულა მიმართვით ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს მიმართა, რომ ჩაატაროს ამხანაგური მატჩი, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ფერადკანიანი სტუდენტებიც და ეს მატჩი შეეხება იმ კონფლიქტის მოგვარებას, რაც რამდენიმე დღის წინ მოხდა. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, ის თბილისის მთავრობის ხდომის სიახლეებით გვერდებოდა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. პრინციპში ამით დავასრულეთ კიდეც დღევანდელი საქმიანი დილა, წინ ქალების ნარატივი ველოდებათ კვანცალაღიძესთან ერთად და რა თქმა უნდა საქმის კურსის გამოშვება ზუსტად 3-ზე ბექაბაციკაძესთან და დავით ჯალაღონიასთან ერთად. დღის ბოლოს შევაჯამებთ ბიზნესისა და ეკონომიკის მთავარ სიახლეებს 22 საათსა და 30 წუთზე. საქმიანი დილით ხვალ უნდა გემშვიდობებით, ზუსტად 8-ზე ტელეპრილზე ხვდებით ერთმანეთს.